მერის ხელმძღვანელობით მოქმედი უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ფარგლებში არსებული ეკონომიკური ჯგუფის სხდომა იწყება ამ წუთებში, სადაც ტურიზმის გახსნის ანტიკრიზისულ გეგმას წარადგენენ. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ ადმინისტრაციას. მოგესალმებით, კოლეგებო. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ ტრადიციულად ეკონომიკური საბჭოს ფარგლებში და დღეს საკმაოდ საინტერესო დღესასრიგი გვაქვს და მნიშვნელოვანი, რაც თავარი, საინტერესოსთან ერთად. პირველ რიგში დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ეკონომიკის გახსნის თაობაზე. გარდა ამისა ვისაუბრებთ შემდგომი უკვე ნაბიჯების ქალაქებს შორის გადაადგილების გახსნის თაობაზე და ჩვენი დღევანდელი შეხვედრის ყველაზე მთავარი მიზანი და მიზეზი გახლავთ ტურიზმის მხარდაჭერის, ანტიკრიზისული მხარდაჭერის და ტურიზმის როგორც ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დარგის გახსნის გეგმის განხილვაა. ეს არის ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი საკითხები იმისთვის, რომ ყველას კარგად გვესმის, რომ ჩვენ უკვე 3-4 თვეა ვიბრძვით ორ ფრონტზე ერთდროულად. პირველი გახლავთ ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობა და სიცოცხლე, ხოლო მეორე ჩვენი ეკონომიკის გადარჩენა და ეკონომიკის წინსვლა, ეკონომიკის ეფექტური გახსნა. თითოეულ ჩვენგანს მოეხსენება, რომ უკვე დაწყებულია გლობალური კონკურენცია ქვეყნებს შორის, როგორც ტურისტების მოზიდვის თვალსაზრისით, ასევე შემდგომი ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით და ერთმნიშვნელოვნად საქართველოს უნდა იყოს ერთ-ერთი პირველი და რეგიონში პირველი ქვეყანა, რომელიც ტურიზმს როგორც ასეთს დარგს აამუშავებს უახლოეს პერიოდში. რა თქმა უნდა, ყველა იმ სტანდარტების, უსაფრთხოების დაცვით, რომლის სახითაც ჩვენ უახლოეს დღეებში გვექნება რეკომენდაციები ტურიზმის საერთაშორისო მსოფლიო ორგანიზაციის მხრიდან. მე მინდა გითხრათ და გაგახსენოთ, რომ ჩვენი ანტიკრიზისული ქმედებების პირველი ნაბიჯი გახლავთ დაკავშირებული სწორედ ტურიზმთან. ტურიზმი არის ის დარგი, რომელმაც მიიღო ყველაზე მძიმე და პირველი დარტყმა კრიზისის გამო და ჩვენ რა თქმა უნდა მაშინ როდესაც იყო აუცილებელი ცეცხლის ჩაქრობა შეძლების დაგვარად დავეხმარეთ სექტორს. შემდგომ ამისა იყო უფრო ღრმა შესწავლა აუცილებელი და ჩვენი შემდგომი ანტიკრიზისული გეგმა გახლავთ საერთოდ ბიზნესის და კერძო სექტორის ეკონომიკის მხარდაჭერის, ისევე როგორც ცალკე თითოეული მოქალაქის სოციალური მხარდაჭერის და ჩვენ რა თქმა უნდა გადავდივართ მესამე ეტაპზე, როდესაც საუბრობთ კონკრეტულად ეკონომიკის ცალკეული სექტორების პოსტკრიზისული მართვის და მათი ნელ-ნელა ამოქმედების, ეფექტურად ამოქმედების გეგმაზე. ასეთი სექტორები ჩვენ უკვე გამოყოფილი გვაქვს, რა თქმა უნდა, როგორც სასწრაფო დახმარების თვალსაზრისით ტურიზმი იყო პირველი, პოსტკრიზისული გახსნის და მხარდაჭერის თვალსაზრისითაც ტურიზმი იქნება პირველი. შემდგომ რა თქმა უნდა, ყველას გვესმის, რომ იქნება აუცილებელი მხარი დაუჭიროთ სოფელს, ჩვენს ფერმერს და შემდგომი პრეზენტაცია იქნება სწორედ სოფლის და ფერმერის მხარდაჭერის პრეზენტაცია. მესამე სექტორალური თემა იქნება მშენებლობის და დეველოპმენტის მხარდაჭერის პრეზენტაცია, რომელიც ასევე ჩვენი ეკონომიკის განვითარების და სწრაფი ზრდის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილია და მეოთხე ხა მე ვსაუბრობ დაახლოებით ერთი კვირის გეგმაზე. მეოთხე იქნება ანტიკრიზისული ქმედებები განათლებაში, რასაც ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი სოციალური მხარდაჭერა აქვს თითოეული ჩვენი მოსწავლისგან, სტუდენტისგან და რა თქმა უნდა მათაც სრულად უნდა იცოდნენ სახელმწიფოს რა გეგმები გააჩნია ანტიკრიზისული მართვის თვალსაზრისით განათლებაში. ასე რომ მეორედი სიტყვით გითხარით გეგმა რომელსაც ჩვენ მივყვებით უახლოესი 10 დღის განმავლობაში, ესე იგი დღეს ვიწყებთ ტურიზმით, გავაგრძელებთ სოფლის მეურნეობით და ფერმერებით, შემდგომ იქნება მშენებლობა და დეველოპმენტის მხარდაჭერა და შემდგომ იქნება განათლება. მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ჩვენ ყველაფერს ახლა ვსაუბრობთ პოსტკრიზისული გეგმის ეკონომიკის გახსნის და ამოქმედების თაობაზე და არა კრიზისული, რომელზეც ჩვენ უკვე გქონდა ერთხელ შეხვედრა და როდესაც ჩვენ წარმოვადგინეთ თითოეული ჩვენი მოქალაქის სოციალური მხარდაჭერის გეგმა, ისევე როგორც კერძო კომპანიების სოციალური მხარდაჭერის გეგმა. ეხლა რაც შეეხება გახსნების გეგმას. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ წარმოვადგინეთ 6-ეტაპიანი გეგმა შეზღუდვების, შემსუბუქების და პარალელურად ამასთან ერთად ეკონომიკის ამოქმედების. დღევანდელი ეპიდემიოლოგიური სიტუაცია გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გარკვეული ნაბიჯები გადავდგათ შედარებით უფრო სწრაფად. რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ და მხოლოდ ზრდის პასუხისმგებლობას
თითოეული ჩვენგანის, მოქალაქეების, ბიზნეს ოპერატორების და პირველ რიგში ხაზგასმით მინდა აღნიშნო ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლების. ჯანდაცვის სექტორის მუშაობა და მათი ხარისხიანი მუშაობა დღეს, როდესაც ჩვენ ვიწყებთ შეზღუდვების შემსუბუქებას და ეკონომიკის ეტაპობრივ გახსნას, ხდება კიდევ უფრო მნიშვნელოვანი. და აქვე მინდა თითოეულ ჩვენ მოქალაქეს მოუწოდო. ყველას კარგად გვესმის და ხშირად გვითქვამს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ იმის და მიუხედავად, რომ ვიბრძვით ორ ფრონტზე, ჯანმრთელობის, სიცოცხლის და ეკონომიკის ფრონტზე, დღეს ეკონომიკა არის პრიორიტეტი ნომერი 1, ეს არის შემოსავალი თითოეული ჩვენი მოქალაქის ოჯახში და აქ ჩვენ ყველანი ვართ ვალდებულები, რომ ვიყოთ კიდევ უფრო ეფექტურები. ამ თვალსაზრისით მინდა თითოეულ ჩვენს მოქალაქეს მოუწოდო, რომ დავიცვათ ის ელემენტარული წესები, რომლებიც ვირუსმა და პანდემიამ ჩვენ ცხოვრებაში შემოიტანა. სოციალური დისტანცია, პირბადე, ელემენტარული ჰიგიენის წესები. ეს ყველაფერი ამ წესების მკაცრი დაცვა მოგცემს იმის საშუალებას, რომ უფრო სწრაფად და ეფექტურად გავხსნათ ეკონომიკა და ვიყოთ უფრო კონკურენტურანიარები გლობალურ კონკურენციაში, რომელიც მოგვიწევს როგორც იმ ბრძოლაში, რომელიც უახლო პერიოდში დაიწყება ტურისტისთვის, ტურიზმისთვის და ისე ეკონომიკური განვითარების თითოეულ სექტორში და სფეროში. ასევე მინდა თითოეულ ბიზნეს ოპერატორს და კომპანიებს მოუწოდო, რომ ის გახსნის შემდგომი ეტაპი, რომელსაც ჩვენ დღეს გამოვაცხადებთ და დავიწყებთ, ერთ მნიშვნელოვნად ნიშნავს კიდევ უფრო მეტ პასუხისმგებლობას მათი მხრიდან ოპერირების წესებთან დაკავშირებით. დღეს ჩვენი დავალებით შემოსავლების სამსახურმა თითოეულ ბიზნეს ოპერატორს დაუგზავნა შესაბამისი შეტყობინება, თუ სად შეიძლება მათ მოიძიონ ის წესები თითოეულ სექტორისთვის, როგორიც არის ვაჭრობა, წარმოება, სხვადასხვა სახის მომსახურეობები, იმისთვის რომ ეს წესები იყოს ცნობილი მათთვის, ეს წესები უკვე არსებობს ჯანდაცვის სამინისტროში, ყველა სახის პროტოკოლი უკვე შედგენილია და ყველა ის ეკონომიკური აქტივობის გახსნა, რომელსაც ჩვენ დღეს დავაანონსებთ, რა თქმა უნდა ითვალისწინებს სრული პასუხისმგებლობით შესრულებას იმ წესების, ახალი წესების, რომელიც დაწესებულია მთავრობის და ჯანდაცვის სამინისტროს მიერ. ასე რომ ჩვენ დღეს შეგვიძლია ეპიდემიოლოგების და ექიმების კარგი შრომის შედეგად და ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის ასე თუ ისე შედარებით ნორმალური ციფრებიდან გამომდინარე განვაცხადოთ, რომ 11 მაისიდან სრულად გაიხსნება მიმოსვლა თბილისში. საუბარია თბილისი მოიხსენებათ, რომ იყო ჩაკეტილი ქალაქი და 11 მაისიდან ორშაბათიდან თბილისში ყველა სახის შეზღუდვების შემოსვლის და გასვლის თვალსაზრისით იქნება მოხსნილი. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ საკომენდანტო საათი იქნება გაუქმებული მთელი ქვეყნის მასშტაბით. 14 მაისიდან სრულად გაიხსნება მიმოსვლა რუსთავში და გარდაბანში. ეს ამ ეტაპობრივ გახსნას აქვს თავისი მიზეზი და მიზანი, რომელსაც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ და 18 მაისს სრულად გაიხსნება მარნეული. მარნეულში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე არის აუცილებელი ტესტების რაოდენობა, რომელიც უნდა ჩატარდეს და სწორედ ამიტომ გვჭირდება ეს დამატებითი დრო, ეს ეხება როგორც მარნეულს, ასევე იმ დანარჩენ რეგიონებს, რომელზეც ქვემოთ საუბრობთ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თითოეულ ჩვენ მოქალაქეს მინდა მოუწოდო სოციალური დისტანცია და პირბადე განსაკუთრებით საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, თუმცა სასურველია უბრალოდ ქუჩაშიც. არის ჩვენი ცხოვრების ნაწილი სამწუხაროდ და ეს არის ის პასუხისმგებლობა და ის ვალდებულება, რომელმაც უნდა მოგცეს სწრაფად და ეფექტურად მაღალი რისკების გარეშე შევძლოთ ეკონომიკის გახსნა. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და როგორც აქამდე ჩვენი მოქალაქეები პასუხისმგებლიანად ეკიდებოდნენ ამ შეზღუდვებს, მინდა მათ ვთხოვო და მოუწოდო ასევე პასუხისმგებლიანად გავაგრძელოთ, რომ ბრძოლა პანდემიასთან ჯერ დასრულებული არ არის, სრული გამარჯვებისთვის ჩვენ გვჭირდება არა მხოლოდ კარგი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა, არამედ უკვე ფეხზე დაყენებული ეკონომიკა. ეს არის ჩვენი საბოლოო მიზანი. გარდა ამისა, 11 მაისიდან მოგიხსენებათ, რომ 6 ეტაპიანი გეგმა, რომელიც ჩვენ გქონდა ეკონომიკის გახსნის წარმოდგენილი, მაშინვე ვთქვით, რომ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე შესაძლებელი იყო როგორც ამ გეგმის აჩქარება, ასევე მისი გარკვეული ნაწილების გადავადება, თუ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ამას მოითხოვდა. დღეს მდგომარეობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საბედნიეროდ და ეს კიდევ ერთხელ ჩვენი მოქალაქეების და ექიმების ყოველდღიური პასუხისმგებლიანი ქმედების და შრომის შედეგია, ჩვენ შეგვიძლია გარკვეული სექტორების გახსნა დავაჩქაროთ. ისე როგორც დავაჩქარეთ მაგალითად მშენებლობის გახსნა ერთი კვირით და მშენებლობასთან დაკავშირებული ყველა წარმოების. ამის საშუალებას ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ
ასე ვთქვათ, შუალედები გახსნებს შორის შევამციროთ და გარკვეული სექტორები გავხსნათ უფრო ადრე. ამიტომ ჩვენ დღეს შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ 11 მაისიდან, ესე იგი ორშაბათიდან, ჩვენ გავხსნით ყველა სახის წარმოებას. თუ აქამდე საუბარი იყო მხოლოდ და მხოლოდ სამშენებლო მასალების წარმოებაზე, ყველა სახის წარმოებას და გარდა ამისა, ჩვენ გავხსნით ყველა სახის საცალო და საბითუმო მაღაზიას, რომელსაც აქვს შესასვლელი ქუჩიდან და რომელიც არ ვაჭრობს, ასე ვთქვათ, ტანსაცმლით და ფეხსაცმლით. ყველა სახის მაღაზიას ეს არ ეხება მოლებს და ეს არ ეხება ტანსაცმლით და ფეხსაცმლით მოვაჭრე მაღაზიებს. სხვა ყველა სახის მაღაზია შესაძლებელი იქნება, რომ ორშაბათიდან ამოქმედდეს. გარდა ამისა არის კიდევ გარკვეული შეღავათები საფინანსო სექტორთან დაკავშირებით, მაგრამ ამ ყველა ინფორმაციას ისევე როგორც ყველა იმ პროტოკოლს და ახალ, ასე ვთქვათ, ეტაპებს ეკონომიკის გახსნით, თქვენ უახლოეს პერიოდში ნახავთ მთავრობის შესაბამის საინფორმაციო წყაროებს. ეხლა რაც შეეხება ტურიზმს. ტურიზმი არის ის სფერო, სადაც გარდა იმისა, რომ ბოლო წლების განმავლობაში ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალა, ამასთან ერთად არის ის კონკურენტული უპირატესობა, რომელსაც შეუძლია პანდემიის შემდგომ პოსტკრიზისულ ეკონომიკაში საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას შეუწყოს ხელი და მარტივ მაგალითს მოგიყვანთ ახლა. დღეს, როდესაც მსოფლიოს ტურიზმის განვითარების ორგანიზაცია ჯერ კიდევ ადგენს სტანდარტებს, როგორი სტანდარტებით შეიძლება მაგალითად ევროპის ქვეყნებში გაიხსნას ტურიზმი. როდესაც ეს სტანდარტები ბოლომდე დადგენილი არ არის, იმ გადაწყვეტილებამ, რომელიც ჩვენ ძალიან ადრეულ ეტაპზე მივიღეთ და საკარანტინო ზონებად გადავაქციეთ, მაგალითად სასტუმროები, მოგცა უდიდესი გამოცდილება, რომელსაც დღეს მსოფლიოს ტურიზმის განვითარების ორგანიზაციაც იყენებს. იმისთვის, რომ პოსტკრიზისულ ეტაპში, როდესაც მსოფლიოში ასე თუ ისე COVID-19 რისკი შედარებით იქნება გადალახული და ადამიანები დაიწყებენ საზღვრების გადალახვას, საქართველოს უკვე ექნება გამოცდილება მაღალი რისკის შემცველ, ასე ვთქვათ, ადამიანებს როგორ მოემსახუროს. ეს არ არის მარტივი თემა, იმიტომ რომ ინფიცირების რისკის პირობებში სასტუმროს მართვას სჭირდება სხვადასხვა ბევრი გამოცდილებები, ცოდნები და ექსპერტიზა, რომელიც ჩვენს ბევრ სასტუმროს დაუგროვდა. მოგეხსენებათ, რომ ამ გადაწყვეტილების შედეგად კარანტინის ზონები საქართველოში გაიარა 19,000 მოქალაქემ, რაც საკმაოდ დიდი ციფრია. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ჩვენ საზღვარგარეთიდან ორგანიზებულად მთავრობამ ჩამოიყვანა ჩვენი მოქალაქეები, ან შემოდიოდნენ სახმელეთო საზღვრებით და რომლებიც აუცილებლად 14 დღიან საკარანტინო ზონას გადიოდნენ. ეს იყო ჩვეულებრივი სასტუმრო მომსახურება თავისი კვების ბლოკებით, თავისი ტრანსპორტირებებით, თავისი ყველა სერვისებით, რომელსაც ჩვეულებრივი სასტუმრო ახორციელებს. ეს არის ის დაგროვილი გამოცდილება და კონკურენტული უპირატესობა, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გამოვიყენებთ და უკვე ვიყენებთ, რომელსაც იყენებს აგერ მსოფლიოს ტურიზმის განვითარების ორგანიზაცია. ეს არის ის უპირატესობა, რომელიც ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. გარდა ამისა, მოგეხსენებათ, რომ საქართველოს აქვს შესაძლებლობა გამოყოს უსაფრთხო COVID-ისგან უსაფრთხო ტურისტული ზონები. ეს შეიძლება იყოს წყალტუბო, ეს შეიძლება იყოს გუდაური, ეს შეიძლება იყოს საირმე, აბასთუმანი, კიდე ბევრი რამ, განსაკუთრებით ის ბორჯომი, ის კურორტები, რომლებიც ისტორიულად პოზიციონირდებოდნენ როგორც სასუნთქი ორგანოების რეაბილიტაციისთვის აუცილებელი ზონები. ჩვენ ამაზეც ვფიქრობთ, იმიტომ რომ ტურიზმის აღდგენისთვის აუცილებელია რამოდენიმე კრიტიკულად მნიშვნელოვანი კონტროლის წერტილი. პირველ რიგში ეს არის საზღვარი, როგორც სახმელეთო, ასევე საჰაერო საზღვარი და აქ ჯანდაცვის სამინისტროს უკვე აქვს მიღებული დავალებები, რომ საზღვრებზე უნდა გაძლიერდეს კონტროლი შემომსვლელი თითო ადამიანის და ეს კონტროლი თუ აქამდე ჩვენ გვჭირდებოდა 14 დღიანი კარანტინი, 24 საათიანი კარანტინი 1 საათში უნდა იყოს დასრულებული და ამის შესაძლებლობები და ტექნოლოგიები არსებობს და ჯანდაცვის სამინისტრო ამ ამოწყნას გადაწყვეტს უახლოეს პერიოდში. შემდგომი საკითხი, ეს გახლავთ სასტუმროების მართვა და აქ ყველა იმ სტანდარტის გათვალისწინება, რომელიც COVID-ის პრევენციასთან არის დაკავშირებული და ზუსტად ასევე ტრანსპორტი. ეს ის ძირითადი წერტილებია, სადაც ტურიზმის აღდგენის პირობებში ჩვენ უნდა ვმართოთ ეს რისკები. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს მთავრობას აქვს გეგმა და ეს გეგმა შესრულდება 15 ივნისიდან. საქართველო გაიხსნება ადგილობრივი ტურიზმის
სერვისების მიწოდებისთვის, ხოლო 1 ივლისიდან საქართველო იქნება მზად იმისთვის, რომ მიიღოს უცხოური ტურისტები. ამას ჩვენ გავაკეთებთ როგორც სახმელეთო საზღვრებზე უსაფრთხო კორიდორების შექმნით ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან, ასევე გავაკეთებთ უსაფრთხო კორიდორების შექმნის შესაძლებლობით ორმხრივი მოლაპარაკების თვალსაზრისით ტურისტულად ჩვენთვის საინტერესო ქვეყნებიდან. ეს მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია და კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ამ მიზანს ჩვენ მივახცევთ და საქართველო იქნება ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც გახსნის თავის საზღვრებს და თავის ინფრასტრუქტურას იმისთვის, რომ მიიღოს უცხო ქვეყნიდან სტუმრები. ეხლა რაც შეეხება ეს მეორე სიტყვით გითხარით ტურიზმის გახსნის გეგმა. მაგრამ ტურიზმი რომ ეფექტურად გაიხსნეს, ამას სჭირდება გარკვეული სამუშაოები, გარკვეული ღონისძიებები, რომლებიც ჩვენ უნდა ჩავატაროთ უახლოესი 1 თვის განმავლობაში. გარდა ამისა, დარგს სჭირდება კონკრეტული დახმარება, ფინანსური მათ შორის, იმისთვის, რომ ის იყოს ნორმალურ ფორმაში, რომ 15 ივლისიდან და შესაბამისად ივნისიდან, ბოდიშით და 1 ივლისიდან შესაბამისად იყოს მზად მიიღოს სტუმრები. ამისთვის ფინანსთა სამინისტრომ, ეკონომიკის სამინისტრომ, მთავრობამ საერთოდ გუნდმა შევიმუშავეთ გარკვეული ღონისძიებები, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ მხარი დაუჭიროთ პოსტკრიზისულ ეტაპზე, პოსტკრიზისული ეკონომიკური აღორძინების ეტაპზე და არა კრიზისული მართვის, რაც უკვე გაკეთებულია ტურიზმის სექტორს და როგორც თქვი, ეს არის პირველი სექტორი, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. აქ ჩვენ გვექნება დღეს სრულფასოვანი პრეზენტაცია, sadაც იქნება საუბარი როგორც ეტაპებზე გახსნის და პირობებზე ტურიზმის, ასევე ტურიზმის მხარდაჭერის თვალსაზრისით, მე მხოლოდ და მხოლოდ რამოდენიმე მნიშვნელოვან სექტორისთვის და დარგისთვის მნიშვნელოვან თემაზე გავამახვილებ ყურადღებას. ტურიზმის სექტორი სრულად განთავისუფლდება ქონების გადასახადიდან 2020 წლისთვის და ეს დარგისთვის არის ძალზედ მნიშვნელოვანი ნაბიჯი. გარდა ამისა, ტურიზმის სექტორში მომუშავე კომპანიების საშემოსავლო გადასახადები გადავადდება 9 თვის წლის ბოლომდე. იქ ვნახავთ, რომ აქ ვერ დავპირდებით ვერავის საშემოსავლოს სრულ ჩამოწერას, თუმცა გადავადების და შემდგომი ეტაპობრივი გადახდის სქემებზე საუბარი შესაძლებელია. სასტუმროებს მოგეხსენებათ, რომ ჩვენ კრიზისის მართვის პირობებში 50 ნომრამდე სასტუმროებს სესხის პროცენტის სუბსიდირებას დავპირდით და გავაკეთეთ და რამოდენიმე 1000-მა ბიზნეს ოპერატორმა და კომპანიამ ისარგებლა ამ შეღავათით. დღეს ვაწესებთ ახალ ნორმას, ჩვენ დავასუბსიდირებთ სასტუმროების, რომელთა ბრუნვა არის 20 მილიონ ლარამდე, 5 მილიონის სესხის პროცენტს 80%. სესხის პროცენტის 80%, რაც იქნება ასევე სერიოზული მხარდაჭერა დარგის განვითარებისთვის. ეს არის ძირითადად, რაც მინდოდა შესავალი სახით მეთქვა, კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გადავდივართ პოსტკრიზისული ეკონომიკის მართვის ეტაპზე. დღეს განსაკუთრებით ყურადღებას ვაქცევთ სექტორალურ მიმართულებას, სექტორალური თვალსაზრისით პირველი იქნება ტურიზმი, შემდგომ იქნება სოფლის მეურნეობა და ფერმერების მხარდაჭერა, შემდგომ იქნება დეველოპმენტის მშენებლობის და სამშენებლო კომპანიების მხარდაჭერა და შემდგომ იქნება განათლება. ჩვენ ამ გეგმას დავასრულებთ შემდეგი კვირის ბოლომდე. ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ ერთხელ დაუბრუნდებით სექტორალურ პოსტკრიზისულ ეკონომიკურ გეგმას უკვე სრულს და რომელზეც ჩვენ მუშაობთ, როგორც ჩვენ საერთაშორისო დონორებთან ერთად, საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით, ასევე მსოფლიოში ცნობილი კონკრეტული ეკონომიკისტების მხარდაჭერით და ამ გეგმას წარმოვადგენთ დაახლოებით 2 კვირაში. ეხლა კი მინდა სიტყვა გადავცე ქალბატონ ნათია თურნავას, რომელიც წარმოგვიდგენს ტურიზმის, კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, გახსნის ეტაპების პრეზენტაციას და ტურიზმის სექტორის პოსტკრიზისული ეკონომიკური მხარდაჭერის პრეზენტაციას. მადლობა ყურადღებისთვის, ქალბატონ ნათია. მოგესალმებით, ბატონო პრემიერო, კოლეგებო, მაქვს პატივი წარმოვადგინო ტურიზმის ამოქმედების ანტიკრიზისული გეგმა. დასაწყისში ვიტყვი, რომ როგორც ბატონმა პრემიერმა ბრძანა, ტურიზმი წარმოადგენს საქართველოსთვის არა მხოლოდ ჩვენი ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვან დარგს, არამედ ჩვენი საერთაშორისო იმიჯის განუყრელ ნაწილს. ეს არის სოციალურად ძალიან მნიშვნელოვანი დარგი, რომელიც ასაქმებს 150,000 ადამიანზე მეტს და აქედან გამომდინარე იქნა მიღებული აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება, რომ
ტურიზმისთვის, როგორც ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს კონტრიბუტორისთვის და დარგისთვის და ასევე ერთ-ერთ ყველაზე მეტად დაზარალებული დარგისთვის ჩვენ შევიმუშავეთ სპეციფიკური ანტიკრიზისული გეგმა. მოგახსენებათ, რომ ბოლო წლებში გატარებული პოლიტიკის შედეგად ტურიზმი იქცა ერთ-ერთ წარმატებულ დარგად, ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად ზარდი ინდუსტრია ჩვენი ეკონომიკის სტრუქტურაში, რომელმაც 2019 წელს მოიზიდა 9.400.000 ვიზიტორი საქართველოში, გახდა ძალიან მსხვილი კონტრიბუტორი ჩვენი ქვეყნის შემოსავლებში და 3.3 მეტი დოლარის შემოსავალი შემოქონდა წელიწადში. ეს იმდენად წარმატებული და მზარდი ინდუსტრია იყო, რომ წელს, როდესაც იანვარ-თებერვალში უკვე მსოფლიოში იწყებოდა და რიგ ქვეყნებში მძინვარებდა პანდემია, ჩვენი ტურისტული ინდუსტრია ჯერ კიდევ აჩვენებდა პოზიტიურ ტრენდებს და საერთაშორისო მოგზაურები 10%-ით გაიზარდა წლის დასაწყისში 2 თვის განმავლობაში და შემოსავლები ჯერ კიდევ 6%-ით იზრდებოდა. როგორც მოგახსენეთ, ეს არის დიდი დამსაქმებელი ინდუსტრია, რომელშიც 150,000 ადამიანზე მეტი არის დასაქმებული და ეს ადამიანები ყველანი მოუთმენლად ელოდებიან სწორედ ამ ანტიკრიზისულ გეგმას და მისი წილი ჩვენს ეკონომიკაში არის 11.5%, რაც ნიშნავს, რომ საკმაოდ წონადი ინდუსტრია, რომელიც ამავდროულად ასაზრდოებს ბევრ სხვა მომიჯნავე დარგს. სწორედ ამიტომაც იყო გადაწყვეტილება მიღებული, რომ ცალკე განპირობებული კონკრეტული გეგმა შემდგარიყო ტურიზმისთვის. ეს გეგმა ეყრდნობა ყოველდღიურ კომუნიკაციას ტურიზმის ინდუსტრიასთან, რომელიც შედგება სხვადასხვა ქვედარგისგან და სხვადასხვა მიმართულების კომპანიებისგან და ადამიანებისგან, ყველას თავისი სპეციფიკა ახასიათებს და არ გასულა პრაქტიკულად არც ერთი თვე, ჩვენ რო რაიმე სიახლე და დახმარება არ შეგვეთავაზებინა ტურისტული ინდუსტრიისთვის. პირველი ეტაპი მარტში, რომელსაც ჩვენ დავარქვით გადაუდებელი დახმარების ეტაპი, რადგან ყველაზე უფრო მეტად დაზარალდა იმ მომენტისთვის ტურისტული ინდუსტრია და უკვე ჩანდა, რომ ეს ტენდენცია მხოლოდ გაძლიერდება შემდგომ თვეებში, ჩვენ შევთავაზეთ ტურიზმს მათთან შეხვედრის და კონსულტაციის შედეგად მართლაც უპრეცედენტო საგადასახადო შეღავათები და 4 თვით მთლიანი ბიზნეს სექტორი, 4 თვით მათ მიეცათ შესაძლებლობა, რომ გადავადებულიყო ქონების გადასახადი და ასევე საშემოსავლო გადასახადი 2020 წლის 1 ნოემბრამდე. ამ შეღავათით უკვე ისარგებლა 6118-მა ტურისტულმა ბიზნესმა, ასევე ჩვენ მყისიერად გავაფართოვეთ ჩვენი მცირე სასტუმროების დახმარების პროგრამა, რომელიც ხორციელდება აწარმოეს საქართველოში პროგრამის ეგიდით, როდესაც სახელმწიფო ასუბსიდირებს ბანკის პროცენტის დიდ ნაწილს, ანუ 80%-ის სუბსიდია ხდებოდა. თუ აქამდე ეს იყო 20 ნომრამდე სასტუმროები, ჩვენ მარტში მივიღეთ გადაწყვეტილება და 50 ნომრამდე სასტუმროებზე გავავრცელეთ იგივე პროგრამა და დღეის მონაცემებით უკვე 2200-მა სასტუმრომ დაარეგისტრირა თავისი სურვილი, რომ ესარგებლა ამ შეღავათით. გარდა ამისა, ჩვენ შუამდგომლობა გავუწიეთ ჩვენს ტურისტულ ინდუსტრიას კომერციულ ბანკებთან და მოხდა საბანკო სესხის რესტრუქტურიზაცია უმეტეს მათგანისთვის. მეორე ეტაპზე, როდესაც ჩვენ მთლიანად ბიზნესს, ქართულ ეკონომიკას შევთავაზეთ ანტიკრიზისული გეგმა, რა თქმა უნდა, ეს გავრცელდა ტურისტულ ინდუსტრიაზეც და ესეც იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათი ტურისტული ინდუსტრიისთვის, ისევე როგორც მთლიანად ჩვენი ანტიკრიზისული გეგმა იყო გამშვალული ზრუნვით ადამიანებზე, დასაქმებულებზე, აქაც პირველ რიგში ზრუნვა ინდუსტრიაში დასაქმებულებზე გამოიხატა იმითი, რომ დაქირავებით დასაქმებულ პირებს, რომლებმაც დაკარგეს სამუშაო ადგილი მიუხედავად ყველა ჩვენი მცდელობისა და დახმარებისა, მიეცათ 1200 ლარიანი პაკეტი 6 თვის განმავლობაში, თვეში 200 ლარი, იმისთვის, რომ დავეხმაროთ მათ ამ რთული პერიოდის გადატანაში და თვით დასაქმებულებზე ერთჯერადად 300 ლარის დახმარება, რაც განსაკუთრებით აქტუალურია ტურიზმის ინდუსტრიისთვის, იმიტომ რომ სწორედ აქ ოფიციალურად დასაქმებულებთან ერთად ძალიან დიდი წილი არის თვით დასაქმებული ადამიანებისთვის. და ეხლა დადგა ასევე მეორე ეტაპზე ცალკე აღნიშნავს საჭიროებს ის შეღავათი, რაც იყო ნაკარნახევი ინდუსტრიის დამსაქმებელებზე ზრუნვით, ეს არის საშემოსავლო გადასახადში შეღავათი, რომელიც ვრცელდება თითოეულ შენარჩუნებულ დასაქმებულზე, ვისი ხელფასით არ აღემატება 1500 ლარს და მათ შორის 750 ლარის
ხელფასის მქონე ადამიანები სრულიად განთავისუფლდნენ საშემოსავლო გადასახადისგან. ამ შეღავათმა მისცა შესაძლებლობა ათასობით კომპანიას და მათ შორის ტურისტულ სექტორში მოქმედ კომპანიებს შეენარჩუნებინათ დასაქმებულები, რაც ტურიზმის ინდუსტრიისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თითოეული დასაქმებული ადამიანი ტურისტულ სექტორში, სასტუმროებში, ტურისტულ კომპანიებში ეს არის ნაყოფი დიდი ტრეინინგებისა, საკმაოდ დიდი რესურსისა, რომელსაც ეს ინდუსტრია ხარჯავდა ამ ადამიანების მომზადებაში. ეხლა დადგა მესამე ეტაპი, რომელიც არის გამორჩეული იმით, რომ ეს არის სრულიად სპეციფიური და გამიზნული მხოლოდ ტურიზმის ინდუსტრიისთვის, არის აგებული ტურისტული ინდუსტრიის საჭიროებებზე, არის კომპლექსური, რადგან კონკრეტული გადაწყვეტილებები არის მონახული და მოძებნილი თითოეული ტურიზმში მოქმედი კომპანიების ქვედარგისთვის, იმიტომ რომ მათ ახასიათებთ განსხვავებული სპეციფიკა. თუმცა თავიდან ვიტყვი, რომ საერთო გადაწყვეტილება იყო მიღებული მთლიანად ტურისტულ ინდუსტრიაში მოქმედ ბიზნესებზე, რაზეც უკვე ბატონმა პრემიერმა ბრძანა. ეს არის 2020 წლის ქონების გადასახადისაგან სრული განთავისუფლება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და გამოუნთავისუფლებთ კომპანიებს საბრუნავ საშუალებებს იმისთვის, რომ შეინარჩუნონ დასაქმებულები და გადაიხადონ ხელფასები და ასევე სხვადასხვა მიმდინარე ხარჯები და მოემზადონ ამ მოქმედებისთვის, ასევე საშემოსავლო გადასახადი, რომელიც აქამდე იყო გადავადებული 1 ნოემბრამდე, გადავადება გავრცელდება 2020 წლის ბოლომდე და აქაც იგივე პრობლემას პასუხობთ, რა პრობლემაც შეექმნა უმეტეს ბიზნესს, მათ შორის ამ ინდუსტრიას საბრუნავი საშუალებების დეფიციტი. რაც შეეხება კონკრეტულ ქვედარგს, განთავსების ობიექტებისთვის, ანუ სასტუმროებისთვის, უპრეცედენტო პროგრამას ვიწყებთ, რომლითაც ჩვენ ვთავაზობთ ყველა სასტუმროს, რომლის წლიური ბრუნვაც 20 მილიონ ლარამდე იყო და ეს არის უდიდესი უმრავლესობა, პრაქტიკულად 95%-ზე მეტი სასტუმრო ინდუსტრიის ობიექტი. ჩვენ აქ მოვახტენთ მათი საბანკო სესხის პროცენტის 80%-ის სუბსიდირებას სესხის პირველ 5 მილიონ ლარზე და ეს პროგრამა გაგრძელდება 6 თვე. ასევე დავეხმარებით და დაუსუბსიდირებთ ტურისტულ გამოფენებში მონაწილეობას, რაც სულ მალე გახდება აქტუალური და ასევე დაეხმარება ჩვენ ტურისტულ ობიექტებს, რომ საქართველოს ახალი ტურისტული იმიჯი გაიტანონ მსოფლიო ბაზარზე და რა თქმა უნდა, როგორც უკვე ითქვა, ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად დავეხმარებით მსოფლიო ტურისტული ორგანიზაციის უსაფრთხოების სტანდარტების დანერგვაში, რაშიც ჩვენ ერთი ნაბიჯით უსწრებთ ბევრ სხვა ქვეყანას. რაც შეეხება კვების ობიექტებს და რესტორნებს, სარესტორნო ბიზნესი, ასევე საკმაოდ დიდი სეგმენტი ჩვენი ტურისტული ინდუსტრიის, რომელიც უნდა ითქვას, რომ ალბათ ყველაზე სწრაფად აღდგება, რადგან ჩვენი კულინარიული ტრადიცია ძალიან ძლიერია და შიდა ტურიზმის გარკვეულ, ასე ვთქვათ, მოცულობით დატვირთვას ამ ობიექტებს და შემდეგ უკვე საერთაშორისო ტურიზმი, მაგრამ ჩვენ ვთავაზობთ გარდა იმ საერთო საგადასახადო შეღავათებისა, რაც შეეხება ქონების გადასახადისგან განთავისუფლებას და საშემოსავლო გადასახადის გადახდის გადავადებას წლის ბოლომდე, ვთავაზობთ კონკრეტულ დამატებით დახმარებას, რაც გამოიხატება იმაში, რომ ეს ობიექტები ჩაერთვებიან საკრედიტო საგარანტიო სქემაში, რაც ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო 30%-ში თანაუზრუნველყოფაში დაუდგება ამ ობიექტებს გვერდში საბანკო არსებული სესხების რესტრუქტურიზაციის დროს, ხოლო ახალი სესხების მოზიდვის დროს 90% თანაუზრუნველყოფას ჩვენ ავიღებთ ჩვენს თავზე. აქაც ეს იძლევა საშუალებას იმისა, რომ საბრუნავი საშუალებები მოიზიდონ, გაისტუმრონ ძველი ვალდებულებები, გაისტუმრონ ხელფასები, მოემზადონ ამ მოქმედებისთვის ახალი უსაფრთხო წესებით. კიდევ ერთი დიდი სეგმენტი ტურისტული ინდუსტრიის, ეს არის ტურისტული კომპანიები და ეს არის გიდები. ტურისტული კომპანიები ასევე ისარგებლებენ ყველა იმ საგადასახადო შეღავათით, რაც შეეხება ტურიზმში მოქმედ კომპანიებს და ასევე ნებისმიერი იურიდიული პირი, ვინც არის ამ ბიზნესში მოქმედი. გარდა ამისა, სპეციფიური პრობლემა დაუდგა ტურისტულ კომპანიებს, რადგან ისინი არიან ჩართულები გლობალური დაჯავშნის სისტემაში, რომელიც გვაძლევს საშუალებას, ეგრეთ წოდებული IATA სისტემა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ სწრაფად და ხარისხიანად მოხდეს საჰაერო ფრენების დაჯავშნა და მოვემსახუროთ როგორც ადგილობრივ მოსახლეობას,
ასევე მოვიზიდოთ დიდი ნაკადი საერთაშორისო და უცხოელი ტურისტების ამ გლობალური დაჯავშნის სისტემის ფარგლებში მათ აქვთ გაფორმებული ხელშეკრულებები, რომლებიც ითვალისწინებს საბანკო გარანტიების წარდგენას, საბანკო გარანტიების პროცენტები ამ პერიოდში, როდესაც ტურისტული ბიზნესი გაჩერებულია, მძიმე ტვირთად აწვება ტურისტულ კომპანიებს და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, ისევე როგორც ვეხმარებით სასტუმროებს და უსუბსიდირებთ საბანკო პროცენტს, აქაც საბანკო გარანტიის პროცენტიც ანალოგიური მექანიზმით 6 თვის განმავლობაში დაუსუბსიდიროთ ტურისტულ კომპანიებს. რაც შეეხება გიდებს, ეს არის საკმაოდ მრავალრიცხოვანი და ძალიან სპეციფიური ჯგუფი ადამიანებისა, სპეციალისტებისა, მიკრომეწარმეებისა, ვინც ასევე საკმაოდ დიდ პროდუქტს ქმნიდა წლების მანძილზე ჩვენ ტურისტულ ინდუსტრიაში. მათთან გვაქვს ძალიან აქტიური კომუნიკაცია და მათთვის ცალკე სპეციფიურ პროგრამას ვამუშავებთ, რომელიც პირველ რიგში იქნება მიმართული იქითკენ, რომ მოხდეს მათი იდენტიფიკაცია, რეგისტრაცია, იმიტომ რომ ეს პრობლემაც დაგვიდგა ახლა და მოხდეს მათ შორის ხარისხის უფრო მაღალი სტანდარტების დანერგვა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და თვითონ გიდებიდან წამოსული მოთხოვნაა, რომელსაც ჩვენ რა თქმა უნდა შევუწყობთ ხელს. ასევე ჩვენ დავეხმარებით და ხელს შევუწყობთ გიდების დასაქმების პროგრამას. ეს დასაქმების პროგრამა შესთავაზებთ მათ გარკვეულ ალტერნატიულ შესაძლებლობებს იმ პერიოდში, რა პერიოდშიც ჯერ კიდევ ჩვენი ტურისტული ინდუსტრია იქნება განვითარების და ძველი ნიშნულის აღდგენის პროცესში, მათი უფრო ფართო ჩართვა ჩვენს არსებულ მცირე ბიზნესის პროგრამებში, მიკროგრანტებში, სხვადასხვა სპეციფიური მიმართულებით ხელშეწყობა მათი დასაქმების, სერტიფიცირება და ხარისხი გადამზადება და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მათ მივცემთ შესაძლებლობას იქონიონ უფასო ვიზიტები მუზეუმებში, დაცულ ტერიტორიებზე და მსგავს ობიექტებზე და ეს ობიექტები ყველაზე სწრაფად ამოქმედდება. მთლიანობაში მესამე ეტაპის ანტიკრიზისული გეგმა ტურიზმისთვის მოითხოვს 200 მილიონ ლარიან ბიუჯეტს, რომელიც არის ამისთვის გამოყოფილი. ყველაზე მეტად წონადი ამ ბიუჯეტში არის საგადასახადო შეღავათები, რომელიც ჯამში ქონების გადასახადი და საშემოსავლო გადასახადის გადავადება 125 მილიონ ლარს იწონის. რა თქმა უნდა, სერიოზული რესურსის უმცირე 60 მილიონი ლარი არის გათვალისწინებული სასტუმროების ცეცხლების სუბსიდირებისთვის და ჩვენ ვარაუდობთ, რომ უმცირე 3000 კომპანია ისარგებლებს ამ დახმარებით და ტურისტული კომპანიებისთვის და გიდებისთვის ხარდაჭერის პაკეტი 5 მილიონი ლარი. რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ეს არის ტურიზმის ამოქმედების გეგმა, იმიტომ რომ ჩვენ ვეხმარებით მათ იმისთვის, რომ მათ გადალახონ ეს რთული პერიოდი და მოემზადონ სწორედ ამოქმედებისთვის, როდესაც ჩვენგან აღარ დაჭირდება დახმარება და კვლავაც გახდებიან მნიშვნელოვანი შემომტანები და კონტრიბუტორები ჩვენს ეკონომიკაში. როგორც უკვე ითქვა, საქართველოს უნდა შეიძინოს ახალი იმიჯი. ეს არის უსაფრთხო დანიშნულების ადგილი. თუ აქამდე მსოფლიო გვიცნობდა როგორც უძველესი სტუმართმოყვარეობის მქონე ტრადიციის ქვეყანას, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე გახსნილი ტურისტებისთვის, გვაქვს უნიკალური ბუნება, გვაქვს უნიკალური ისტორია, ეხლა მსოფლიო ხელახლა გაგვიცნობს ჩვენ როგორც უსაფრთხო დანიშნულების ადგილს, უსაფრთხო დანიშნულების ქვეყანას. ამის თქვის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ის ახალი კონკურენტული უპირატესობები, რაც ჩვენ როგორც ქვეყანამ შევიძინეთ პანდემიასთან ბრძოლაში. ეს არის საერთაშორისო აღიარებული ჩვენი წარმატება და ასევე ის სრულიად უნიკალური გამოცდილება და უნარჩვევები, რაც შეიძინა ტურიზმის ინდუსტრიამ და მასში დასაქმებულმა ადამიანებმა საკარანტინე ზონების მომსახურების და შესაბამისი სერვისების გაწევის ფარგლებში და ეს ძალიან მასშტაბური პროგრამაა კარანტინების, რომელშიც ჩართული ყავს 83 სასტუმრო, პრაქტიკულად მთელი ქვეყნის მასშტაბით. ჩვენ არა მარტო შევიძინეთ უნიკალური გამოცდილება, არამედ შევინარჩუნეთ ეს ინდუსტრია და 2500-მდე დასაქმებული, რომელიც სწორედ ამ პროგრამის წყალობით აგზელებს მუშაობას და გარდა ამისა მართლაც ფლობს უნიკალურ უნარჩვევებს. მოვემსახურეთ 19000 პირზე ადამიანზე მეც კარანტინებში და ეხლა ყველაფერი გაგვაჩნია იმისთვის, რომ ეს გამოცდილება
გადავთარგმნოთ ჩვენს ახალ იმიჯში, ახალ კონკურენტულ უპირატესობაში. იგივე უნიკალური გამოცდილება შეიძინეს ჩვენმა აეროპორტებმა და იქ მომუშავე პერსონალმა, სასაზღვრო გამოშვებ პუნქტებმა და იქ მომუშავე ადამიანებმა, ვინც ფრონტის წინა ხაზზე იყო, მუნიციპალურმა სერვისებმა, რაც შეეხება სხვადასხვა ტურისტულად აქტიურ ზონებში კარანტინში ყოფი ადამიანების მომსახურებას და პოტენციურად ინფიცირებულ ადამიანების მომსახურებას და ისევ ვამბობთ, ეს არის უნიკალური გამოცდილება, რომლის კაპიტალიზაცია ჩვენ ახლა უნდა მოვახდინოთ და ამის კონკრეტული გეგმა გაგვაჩნია. ასევე კიდევ ერთი ჩვენი უპირატესობა არის ის, რომ ახალი რეალობიდან გამომდინარე ჩვენ უკვე გაგვაჩნია ის ახალი მოთხოვნადი ტურისტული პროდუქტები, რომელიც აწი პანდემიის შემდეგ გახდება უფრო მეტად აქტუალური მთლიანად მსოფლიოსთვის. ეს პირველ რიგში არის სამკურნალო და გამაჯანსაღებელი ტურიზმი და ჩვენისთანა მდიდარი კურორტების ისტორიის და გამოცდილების მქონე ქვეყნისთვის ეს არის დამატებითი შესაძლებლობა, რომელსაც ჩვენ არ გავუშვებთ ხელიდან და ეს არის ისეთი ტიპის აქტივობები, რომელიც დაკავშირებულია ღია სივრცესთან, სადაც შესაძლებელია, რომ ადამიანების ერთ ადგილზე ზედმეტი თავმოყრის გარეშე მივაწოდოთ ხარისხიანი ტურისტული სერვისები, ეს არის თავგადასავლო ტურიზმი, ეს არის ღვინის ტურიზმი, ეკო და აგროტურიზმი, დაცული ტერიტორიები და ნაკრძალები, მთის კურორტები და ასევე სპეციალური დაცული ტურისტული ზონების იდეა, რაზეც პრემიერმა უკვე ისაუბრა, სადაც ასევე ჩვენ შევქმნით სპეციალურ მწვანე დაცულ ტერიტორიებს და ზონებს, სადაც პრივატულობის დაცვით, დისტანციის დაცვით ტურისტები შეძლებენ განსაკუთრებულად მაღალი ხარისხის სერვისების მიღებას, რაც სრულად შესაბამისობაში იქნება პოსტ-კორონა ტურისტული გლობალური ბაზრის მოთხოვნებთან. ჩვენ გაგვაჩნია კონკრეტული გეგმა, რა გეგმითაც ჩვენ მოვახდენთ ამ უპირატესობების მატერიალიზებას და მოვემზადებით გახსნისთვის. პირველ ეტაპზე ეს არის რასაკვირველია დახმარება ტურისტული ინდუსტრიის იმისთვის, რომ დავნერგოთ მსოფლიო ტურისტული ორგანიზაციის და სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ დაწესებული უსაფრთხო სტანდარტები, იგივე სასაზღვრო გამოშვებ პუნქტებზე და აეროპორტებზე აიატა სტანდარტზე უკვე მუშაობთ, განთავსების ობიექტებში, გიდებთან და კვების ობიექტებში, როგორც კი დამტკიცდება და ეს მოხდება უახლოეს პერიოდში მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ახალი გაიდლაინები დავნერგავთ, მაგრამ მანამდე უკვე ჩვენ ლოკალური გაიდლაინებით ვამზადებთ ამ ინდუსტრიას, სატრანსპორტო კომპანიებს შეეხება ეს საქალაქთაშორისო ტრანსპორტს და ეს მოხდება ძალიან სწრაფად. ასევე ჩვენ ვმუშაობთ ძალიან აქტიურად სხვადასხვა ქვეყანასთან, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებთან, რომლებაც უკვე დაიწყეს ერთმანეთში საზღვრების გახსნის პროცესი და ჩვენ უნდა გავხდეთ ამ პროცესის თანამონაწილე. ასევე მუშაობთ ქვეყნებს შორის უსაფრთხო დერეფნების შექმნაზე და ეს იქნება პირველი დერეფნები, რომლის შიგნითაც იმოძრავებენ ტურისტები საქართველოსკენ და საქართველოდან. გვაქვს მოლაპარაკება ავიაკომპანიებთან იმ მიმართულებებზე, თუ სადაც აღდგება უახლოეს პერიოდში ოპერირება და რა არის ამისთვის გასაკეთებელი და რა თქმა უნდა, მთელი ჩვენი მარკეტინგული სტრატეგია გადაეწყობა ახალი იმიჯის გასამყარებლად საქართველოს როგორც უსაფრთხო დანიშნულების ადგილი. მეორე ეტაპი ეს არის გახსნა 15 ივნისს ჩვენი ბაზრის შიდა ტურიზმისთვის. ამ მომენტისთვის ჩვენ უკვე გვექნება დამუშავებული უსაფრთხო ტურისტული ზონების კონცეფცია და საპილოტე ზონები. 15 ივნისიდან ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობა, შიდა ტურისტი უკვე შეძლებს, რომ ესტუმროს ჩვენ სასტუმროებს, რომლებიც ამ მომენტისთვის იქნება უკვე გადაწყობილი და აღჭურვილი უსაფრთხო წესების თანახმად და მესამე ეტაპი 1 ივლისი, როდესაც ჩვენ ვიქნებით მზად, რომ მივიღოთ საერთაშორისო ტურისტები, უცხოელი ტურისტები, სახმელეთო და საჰაერო საზღვრების გახსნა დაემთხვევა ამ მომენტს, უსაფრთხო დერეფნების შესაბამისად, რომ ეს ყველაფერი გაკეთდება პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვის პრიორიტეტის გამტკიცებით და დაცვით და ამ მომენტისთვის ფრენების ეტაპობრივი აღდგენა მოხდება. ეს არის მთლიანობაში ის ხედვა, გეგმა და ფინანსური მხარდაჭერის პაკეტი, რასაც ჩვენ ვთავაზობთ კონკრეტულად ტურისტულ ინდუსტრიას. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენი დღევანდელი შეხვედრის გაგრძელება იქნება ამ გეგმაზე საუბარი, თქვენი აზრის მოსმენა. რეალურად ამ გეგმაში ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ გეგმა 15 ივნისიდან ჩვენი ტურისტული სექტორი იყოს მზად, რომ
გაიხსნას შიდა ტურიზმისთვის, ხოლო 1 ივლისიდან ჩვენი ტურისტული სექტორი, სატრანსპორტო სექტორი, სახმელეთო საზღვრები, ისევე როგორც საჰაერო ფრენები ეტაპობრივად უნდა აღდგეს, რომ ქვეყანა იყოს მზად იმისთვის, რომ სტუმრებს შესაბამისად უსაფრთხოების მაღალი ხარისხით უმასპინძლოს. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ქალბატონ ნათიას, ყველა იმ ადამიანს, ტურიზმის სააგენტოს, ყველა იმ ადამიანს, რომელმაც აქტიური მონაწილეობა მიიღო ამ გეგმის შედგენაში, ეს გახდათ ჯანდაცვის სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, პარლამენტის წარმომადგენლები, მერია, ფინანსთა სამინისტრო, ფულის გარეშე მოგიხსენებათ, ვერაფერს ვერ აღვადგენთ. ამიტომ ეს არის ყოველ ძალზედ მნიშვნელოვანი და მინდა რომ დღეს ამაზე სწრაფად და ესე ეფექტურად ვიმსჯელოთ. მოვისმინოთ თქვენი წინადადებები, კრიტიკაც მათ შორის და ქებაც. მადლობა. დავიწყოთ. აბა ბატონო დავით. თქვენ პირდაპირ ეთერში მოისმინეთ განცხადებები და ის გეგმები, რომელსაც საქართველოს მთავრობა გეგმავს და განსაკუთრებული აქცენტი აკაკეთა ტურიზმის გახსნის ანტიკრიზისულ გეგმაზე, რომელიც წარმოდგენილი იყო. თუმცა მანამდე გეტყვით იმას, რომ საქართველოს მთავრობამ გადაწყვეტილება მიიღო ეპიდსიტუაციიდან გამომდინარე, რომ გარკვეული შეზღუდვები დაგეგმილზე ადრე მოიხსნას, მაგალითად 11 მაისიდან სრულად იხსნება მიმოსვლა თბილისში, აღარ იქნება აკრძალული დედაქალაქში შესვლა და გამოსვლა, ასევე 14 მაისიდან სრულად გაიხსნება მიმოსვლა რუსთავსა და გარდაბანში, 18 მაისიდან კი იხსნება მარნეული. ასევე პრემიერის განცხადებით 11 მაისიდან, ანუ ორშაბათიდან ყველა სახის წარმოება გაიხსნება და არა მხოლოდ სამშენებლო მასალების წარმოება, ასევე იხსნება საცალო და საბითუმო მაღაზიები, რომელთაც აქვს შესასვლელი ქუჩიდან და ასევე არ ვაჭრობენ ფეხსაცმლითა და ტანსაცმლით, ასევე შეზღუდვის მოხსნა არ ეხება მოლებსაც. ეს იყო ის შეზღუდვები, რომელიც დროზე ადრე მოიხსნება, ანუ 11 მაისიდან იწყება ამის მოხსნა. რაც შეეხება ტურიზმის ანტიკრიზისულ გეგმას, ის იყო წარმოდგენილი ცოტა ხნის წინ, ის ეკონომიკის მინისტრმა წარმოადგინა და მე გეტყვით, რომ 15 ივნისიდან ადგილობრივი ტურიზმის სერვისების მიღება იქნება შესაძლებელი, ხოლო 1 ივლისიდან ქვეყანა ამ გეგმის მიხედვით შეძლებს უცხოელი ტურისტების მიღებასაც, თუმცა ეს ყველაფერი შესაძლებელი იქნება მხოლოდ გარკვეული ღონისძიებების შემუშავების და საზღვრებზე გამკაცრებული კონტროლის მიხედვით. ასევე მე გაგაცნობთ იმ შეღავათებსა თუ დაგეგმილ ღონისძიებებს, რომელიც იგეგმება ტურიზმის სფეროში მოქმედი ბიზნესებისთვის. ეკონომიკის მინისტრმა ისაუბრა პირველ და მეორე ეტაპზე ტურიზმის სფეროსთვის უკვე შემუშავებულ და ამოქმედებულ შეღავათებზე და ასევე ძირითადი ყურადღება დაუთმო უკვე მესამე ეტაპს, რომელიც ითვალისწინებს მთლიანად ტურიზმის სფეროში მოქმედი ბიზნესისთვის, ესე იგი 2020 წლის ქონების გადასახადიდან გათავისუფლებას, ასევე საშემოსავლო გადასახადის გადავადებას 2020 წლის ბოლომდე. ასევე კონკრეტულად სასტუმროებისთვის იწყება პროგრამა და ეს შეღავათები ეხება სასტუმროებს, რომელთა წლიური ბრუნვაც იყო 20 მილიონამდე და მათ მიერ სესხის აღების შემთხვევაში პირველ 5 მილიონ ლარზე სესხის სუბსიდირება მოხდება 80%-ით. ასევე მთავრობის გეგმა ითვალისწინებს სასტუმროებისთვის დახმარებას, რომლებიც ტურისტულ გამოფენებში მიიღებენ მონაწილეობას, ასევე მათთვის დახმარებას მსოფლიო უსაფრთხოების სტანდარტების დანერგვაში, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ არის დაწესებული და ეს გათვალისწინებული უნდა იქნას. ასევე ანტიკრიზისული გეგმა ეხება კვების ობიექტებსაც და მათზეც იქნება გათვალისწინებული შეღავათები, საგადასახადო შეღავათები, რომელიც მე უკვე ჩამოვთვალე, თუმცა დამატებით, ასევე ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით 30%-იან თანაუზრუნველყოფაში შევა სახელმწიფო არსებული სესხების რესტრუქტურიზაციაში, ხოლო ახალ სესხებს რაც შეეხება, ეს იქნება 80%. ასევე შეღავათები ეხება ყველა საგადასახადო შეღავათი, რაც ჩამოვთვალე, ასევე ეხება ტურისტულ კომპანიებს და ისარგებლებენ ამ საგადასახადო შეღავათებით. ასევე საბანკო გარანტიის პროცენტის სუბსიდირება არის გათვალისწინებული მათთვის 6 თვით. ასევე ითვალისწინებს გეგმა გიდების გადამზადების პროგრამას და ასევე გიდების დასაქმებაში მხარდაჭერას და მათ ჩართვას სხვადასხვა პროგრამაში. როგორც ეკონომიკის მინისტრმა
განაცხადა სულ ამ მესამე ეტაპისთვის, რომელსაც მე ვისაუბრე, გათვალისწინებული არის 200 მილიონი ლარი გამოყოფილი. ასევე მისი თქმით, საქართველოს მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ და მიზანი არის საქართველოს უსაფრთხო დანიშნულების ქვეყნად ქცევა, რომლისთვისაც სხვადასხვა აღონისძიებები არის გათვალისწინებული და მათ შორის არის საზღვრებზე განსაკუთრებული კონტროლი, რათა მზად იყოს ქვეყანა უკვე უცხოელი ტურისტების მისაღებად. ასევე ეკონომიკის მინისტრის თქმით, საქართველოს უკვე ახალი კონკურენტული უპირატესობები აქვს, რომელიც პანდემიასთან ბრძოლის დროს ქვეყანამ უკვე შეიძინა და ამ უპირატესობების გამოყენება მოხდება. ასევე იგეგმება სპეციალური დაცული მწვანე ტურისტული ზონების შექმნა, სადაც ტურისტების მიღება იქნება უსაფრთხოდ და განსაკუთრებულად. და ამ უპირატესობებზე ისაუბრა როგორც ეკონომიკის მინისტრმა, ასევე პრემიერმაც და მისი თქმით, მაგალითად, კოვიდისგან უსაფრთხო ტურისტული ზონები შეიძლება გამოიყოს წყალტუბოში, გუდაურში, აბასთუმანში და სხვა. ეს იყო მოკლედ ტურიზმის გახსნის ანტიკრიზისული გეგმა, რომელზეც ნაწილობრივ პრემიერმა და ასევე ეკონომიკის მინისტრმა ისაუბრეს. ასევე შეგახსენებთ, რომ გარკვეული შეზღუდვები ვადაზე ადრე იხსნება და ეს ეხება მიმოსვლას თბილისში, ასევე გარდაბანსა და რუსთავში და მარნეულში. თბილისში 11 მაისიდან, 14 მაისიდან რუსთავსა და გარდაბანში, ხოლო 18 მაისიდან მარნეულში, ასევე 11 მაისიდან შეგახსენებთ, რომ იხსნება ყველა სახის წარმოება და ასევე საცალო და საბითუმო მაღაზიები, რომელსაც აქვს შესასვლელი ქუჩიდან და არ ვაჭრობენ ტანსაცმლითა და ფეხსაცმლით, ასევე შეზღუდვები არ მოეხსნებათ მოლებს. ეს იყო შეძლების დაგვარად მოკლედ ის განცხადებები, რომელიც ცოტა ხნის წინ თქვენ მოისმინეთ, ასევე რამდენიმე წუთში მთავრობის ადმინისტრაციაში იგეგმება ბრიფინგი, რომელსაც თქვენ ასევე პირდაპირ ეთერში ნახავთ. მანამდე კი განვაგრძობთ გამოშვებას და დღის მნიშვნელოვან საკითხებს გაგაცნობთ. მე გეტყვით, რომ საქართველოში ბოლო 2 დღეა კორონავირუს ახალი დადასტურებული შემთხვევებს გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა აჭარბებს. დღეს კორონავირუსის 5 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, 6 პაციენტი კი გამოჯანმრთელდა. შესაბამისად, საერთოდ ჯამში 615 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს, მათ შორის 275 გამოჯანმრთელებული. 5 ახალი შემთხვევის ინფიცირების წყარო ცნობილია, მათგან 3 კლინიკებში საკარანტინე სივრციდან გადაყვანილი პაციენტები არიან. გუშინ 3 ახალი პაციენტი შევიდა რესპუბლიკურ საავადმყოფოში, რომელთა ჯანმრთელობის მდგომარეობაც სტაბილურია. ამ დროისთვის კლინიკაში COVID-19-ის დიაგნოზით 45 პაციენტი მკურნალობს, საყურადღებოა 2 მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამ ეტაპზე ჩვენს კლინიკაში მოთავსებულია 64 პაციენტი. აქედან COVID ინფიცირებული არის 45 პაციენტი. გაგზავნილია 14 პაციენტის ანალიზი ტესტირებაზე. COVID ინფიცირებულებიდან ყველა იმყოფება სპონტანურ სუნთქვაზე, 2 პაციენტის მდგომარეობა აქვს საყურადღებო. გუშინ დაგვემატა 3 პაციენტი. ზუსტად ვერ დაგიზუსტებთ რომელ კლასტერს მიეკუთვნება, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ მათ 3-ის მდგომარეობა არის სტაბილური. ახალი პაციენტები არ ყავს თბილისის ინფექციურ საავადმყოფოს. ამ დროისთვის კლინიკაში COVID ინფიცირებული 47 პირი მკურნალობს. მათგან ერთის მდგომარეობა კვლავ კრიტიკული რჩება. გარდა ამისა, საავადმყოფო გუშინ 4 გამოჯანმრთელებულმა დატოვა. ჯამში ინფექციურ 79 განკურნებული პაციენტი ყავს. ერთი პირი გამოჯანმრთელდა ვახტანგ ბოჭორიშვილის კლინიკაში, სადაც ახალი პაციენტები ასევე არ მიუღიათ. იქ ამჟამად კორონავირუსით ინფიცირებული 68 მოქალაქე მკურნალობს. საყურადღებოა 9 პაციენტი, დანარჩენების მდგომარეობა კი დამაკმაყოფილებელია. ახალი პაციენტი გუშინ დადასტურებული არ მიგვიღია, ყავს ამ ეტაპზე 47 დადასტურებული პაციენტი. ერთის პაციენტის მდგომარეობა არის კვლავ კრიტიკული. უკვე ერთი კვირა რაც ჩვენთან იმყოფება ეს პაციენტი, მისი მდგომარეობა კრიტიკული, ამიტომ ჟანგბად დამოკიდებულია. მრავალჯერ ვთქვი, რომ ის არაინვაზიურ ვენტილაციაზე იმყოფება. მისი მდგომარეობა მძიმეა, როგორც ასაკის, ისე თანარსებული დაავადებების გათვალისწინებით. ამ ერთი კვირის განმავლობაში ჯერჯერობით სტაბილიზაცია ვერ იქნა მიღებული. დაავადება მაინც მცირედ, მაგრამ როგორც კლინიკის, ისე ლაბორატორიული მონაცემების მხრივ პროგრესირებს. დაგვრჩა მხოლოდ ერთი მძიმე პნევმონიით პაციენტი, დანარჩენების მდგომარეობა გაუმჯობესებულია. არის 84 პაციენტი. აქედან დადასტურებულია 68, გვაქვს ერთი გამოჯანმრთელება. ახალი პაციენტი არ მიგვიღია. რეანიმაციული პაციენტი გადავიდა პალატაში და განაგრძობს თერაპიულ მკურნალობას. 9 პაციენტი რჩება საყურადღებო. დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი.
კორონავირუსით ინფიცირებული ახალი პაციენტები არ ყავს არც პირველ საუნივერსიტეტო კლინიკას. იქ ამ დროისთვის COVID-19-ით ინფიცირებული 58 პირი მკურნალობს. რაც შეეხება საჭირო შემთხვევებს, კლინიკის ხელმძღვანელის განცხადებით, რამდენიმე ორსულის ტესტის პასუხისმგებიან. 4 პაციენტი რჩება კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებაში, მათგან ერთის მდგომარეობა არის შედარებით მძიმე, რაც შეეხება სხვა პაციენტებს, მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია. რეანიმაციაში ვრჩება 4 პაციენტი, ორის მდგომარეობა იცით რომ სტაბილურია, იმყოფებიან სპონტანურ სუნთქვაზე ოქსიგენ დამოკიდებულებით. რაც შეეხება ერთი პაციენტი არის რეანიმაციაში მძიმე მდგომარეობაში, იმყოფება ფილმწველოვან ვენტილაციაზე. მეორე პაციენტის მდგომარეობა შედარებით უფრო სტაბილური, გამარტივებულ რეჟიმზეა ფილმწველოვან ვენტილაციის იპაპ პარამეტრებით. რაც შეეხება დანარჩენი პაციენტის მდგომარეობას, მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია, უარყოფით დინამიკა არც ერთ მათგანთან არ ფიქსირდება. არც ერთი ახალი შემთხვევა ამ ეტაპამდე ჩვენ კლინიკაში არ შემოსულა. ამ დრომდე მწვანე ზონად რჩება კახეთი, ლუგარის ლაბორატორიაში კახეთიდან გაგზავნილი 82 ანალიზიდან 70 კორონავირუსზე უარყოფითია, დანარჩენი 12-ის პასუხი კი დღის ბოლომდე გახდება ცნობილი. ამის შესახებ დაავადებათა კონტროლის ცენტრის კახეთის განყოფილების ხელმძღვანელმა განაცხადა. ნელი ხიზანიშვილის ინფორმაციით სინჯების გაგზავნა ლუგარის ლაბორატორიაში დღესაც იგეგმება. სულ კახეთიდან ლუგარის ლაბორატორიაში 1483 სინჯა გაგზავნილი, აქედან 587 მედპერსონალის, ხოლო 383 კარანტინის სივრცეებიდან. 11 ლოკაციაზე 560 მოქალაქე რჩება. გუშინ აღებული და გაგზავნილი იქნა ლუგარისეთში 82 ნიმუში, მათგან 70-ის პასუხი უკვე ცნობილია და უარყოფითია, 12 ნიმუშის პასუხი დღის განმავლობაში ველოდება. რაც შეეხება კიდევ ერთხელ განმარტება მინდა გავაკეთო ყვავლის შემთხვევის. გუშინ როგორც მოგახსენეთ, ჩატარდა განმეორებითი და ასევე ჩაღრმავებული კვლევები ამ ქალბატონთან დაკავშირებით და ყველა კვლევამ აჩვენა უარყოფითი შედეგი. აჭარაში კორონავირუსის ახალი შემთხვევა დღესაც არ დაფიქსირებულა. აჭარის ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ლაბორატორიებში შესული 280 ანალიზის პასუხი უარყოფითია. ინფიცირების შემთხვევა რეგიონში უკვე მე-7 დღეა, 30 აპრილის შემდეგ აღარ გამოვლენილა. ბათუმის კლინიკა მედალფაში კორონავირუსით ინფიცირებული 17 პაციენტი მკურნალობს. აჭარის ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის განცხადებით, მიმდინარე კვირის განმავლობაში გამოჯანმრთელებულთა რაოდენობის მნიშვნელოვან ზრდას ელოდებიან. ამ დროისთვის არც ერთი პაციენტი არ არის მართვით სუნთქვაზე, 2 მათგანი რჩება რეანიმაციაში, დანარჩენების მდგომარეობა კი სტაბილურია. ნინო ნიჟარძის ინფორმაციით კლინიკაში დარჩენილ რამდენიმე პაციენტს უკვე აღარ აღენიშნება კორონავირუსი, თუმცა ისინი შემდგომი რეაბილიტაციისთვის მკურნალობას ისევ კლინიკაში განაგრძობენ. გუშინ კლინიკა მედალფაში ახალი კორონავირუსისგან კიდევ 2 პაციენტი გამოჯანმრთელდა. უკანასკნელი ერთი კვირის განმავლობაში რეგიონში არ დაგუმატებია არც ერთი ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევა. ამ ეტაპზე კლინიკა მედალფაში ვრჩება 17 პაციენტი, 2 განკურნებული პირი დაგვემატა გუშინ და სულ აჭარაში დღეის მდგომარეობით 38 გამოჯანმრთელებული პირია, რომლებიც სარეაბილიტაციო პერიოდს გადიან საკარანტინო სივრცეში. გარდა ამისა 17 პაციენტთან მიმართებაში ყოველდღიურ რეჟიმში ველოდებით საკონტროლო ლაბორატორიული კვლევის შედეგებს და განკურნების მაჩვენებელი უფრო მეტად გაგვეზრდება მიმდინარე კვირაში. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოს დღეს კორონავირუსისგან გამოჯანმრთელებული 3 პაციენტი დატოვებს და კლინიკას უკვე 32 გამოჯანმრთელებული ეყოლება. კლინიკის მთავარი ექიმის ინფორმაციით, გვიან ღამით ანაკლიის საკარანტინო სივრციდან შეყვანილ პაციენტს კორონავირუსის კვლევით აქვს დადასტურებული, მას არ აქვს ასევე არავითარი სიმპტომები და ანალიზი მხოლოდ საკარანტინებადი სამოწურვის გამო აუღეს. შესაბამისად, მის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. რაც შეეხება ინფიცირების წყაროს, შუახნის ქალს თურქეთში მოგზაურობის ისტორია აქვს. ყავს ერთი ახალი პაციენტი, ეს არის ანაკლიის საკარანტინო ზონიდან არის შემოყვანილი, შუახნის ქალბატონია, რომელსაც COVID დადებითის გარდა რაღაც პატარა თანხლები დაავადებებიც აქვს, სერიოზული ისეთი არაფერი, მოთავსდა სტაციონარში. ამჟამად 10 პაციენტი ყავს, დღეს 3 ეწერება, ყველას მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. რუხის მულტიპროფილურ საავადმყოფოში სასწრაფო სამიცო დახმარების სამსახურმა 1 წლამდე ბავშვი შეიყვანა. ამის შესახებ ჟურნალისტებს რუხის საავადმყოფოს კლინიკურმა დირექტორმა განუცხადა. ნიკოლოზ ქარცევაძის განცხადებით, მცირეწლოვან ცხელება აღინიშნება, თუმცა COVID-19-ით ინფიცირებულთან კონტაქტი არ ქონია და არც საზღვარგარეთ მოგზაურობის ისტორია აქვს. ამ დროისთვის რუხის საავადმყოფოში 7 პაციენტი მკურნალობს, აქედან ერთი COVID-19-ის დადასტურებული შემთხვევაა და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია.
ამჟამად არის მსუბუქად გამოხატული პნევმონია, რომელიც კლინიკურად მანიფესტირებული არ არის, მაგრამ თქვენს მოგეხსენება და საზოგადოებასაც მოეხსენება ამ დაავადების თავისებურება, ამას ჭირდება ყოველდღიური მონიტორინგი, მეთვალყურეობა, არსებობს ალბათობები, რომ მდგომარეობა შეიცვალოს. ახალციხის ცხელების ცენტრში კორონავირუსი ერთ პირს დაუდასტურდა. იგი 3 წლის დაწესებულებაში ბაკურიანის საკარანტინო სივრციდან შეიყვანეს. კორონავირუსის პირველი შემთხვევა სამცხე-ჯავახეთში 16 აპრილს დაფიქსირდა. ინფექცია ახალდაბაში მცხოვრებ ახალგაზრდას დაუდასტურდა. 23 აპრილს კი კორონავირუსი დაუდგინდა ბორჯომის ცხელების ცენტრში მყოფ კიდევ ერთ პირს, რომელიც დაწესებულებაში ბაკურიანის საკარანტინო სივრციდან შეიყვანეს. გაგზავნილი იყო 16 ნიმუში ლუგარის ლაბორატორიაში, საიდანაც გუშინ საღამოს მივიღეთ 11 პაციენტის პასუხი. აქედან ერთი პაციენტის პასუხი იყო დადებითი COVID ინფექციაზე, ხოლო დანარჩენის 10-ის უარყოფითი. მინდა აღვნიშნო, რომ ეს პაციენტი შემოყვანილი არის საკარანტინო ზონიდან, ის არ არის ჩვენი რეგიონის მკვიდრი. დღეს დილით კიდევ დამატებით 6 ნიმუში არის გადაგზავნილი ლუგარის ლაბორატორიაში. მარნეულის მუნიციპალიტეტში საჯარო სივრცეებში მომუშავე პირების PCR ტესტირება გრძელდება. გუშინ დღის განმავლობაში 303 პირს ჩაუტარდა ტესტირება. რა ვითარება ამ დროისთვის? ლიკა ალელიშვილი გვეტყვის ახლა ამას მოამბის ეთერში. მარიამ, როგორც შენახნიშნე, მარნეულის მუნიციპალიტეტში აღებული 303 ტესტიდან 303-ვე ტესტის პასუხი არის უარყოფითი. ამის შესახებ ცოტა ხნის წინ განაცხადა მარნეულის მუნიციპალიტეტის მერმაც, როგორც საურდარგალმა აღნიშნა, დღეს კვლავ გაგრძელდება იმ ადამიანების PCR კვლევა, რომლებსაც ყოველდღიური კონტაქტი აქვს სამსახურიდან გამომდინარე ადამიანებთან. ასევე საურდარგალის ინფორმაციით კვლევები გაგრძელდება რამდენიმე დღის განმავლობაში და ყველა ადამიანი, რომელიც საჯარო სივრცეებში მუშაობს, აუცილებლად შემოწმდებიან. მარნეულში გუშინ აღებული 303 ანალიზიდან ყველა პასუხი არის უარყოფითი. მოგახსენებთ, რომ მარნეულში მიმდინარეობს PCR კვლევა იმ ადამიანების, ვინც ყოველდღიურად მოსახლეობასთან კომუნიკაციაში, ყოველდღიურ ურთიერთობაში არის და ეს პროცესი აქტიურად გრძელდება. გუშინდელი პასუხები გვაქვს კარგი და იმედია ესე გაგრძელდება მომდევნო დღეებშიც. რაც შეეხება მარნეულის ჯეოჰოსპიტალსის კლინიკას, აქ გუშინ დღის განმავლობაში საეჭვო სიმპტომების მქონე 5 პაციენტს აუღეს ნიმუშები. ბიოლოგიური მასალა გაგზავნილი იყო ლუგარის ლაბორატორიაში და არც ერთ პაციენტს არ დაუდასტურდა ამ 5-დან COVID-19. დღის განმავლობაში კიდევ რამდენიმე პაციენტს აუღებენ ნიმუშებს ჯეოჰოსპიტალსის კლინიკაში. ამ პაციენტებს საეჭვო სიმპტომები აქვთ დამახასიათებელი COVID-19-ისთვის და ამ პაციენტების პასუხები უკვე ხვალ დღის პირველ ნახევარში გახდება ცნობილი. რაც შეეხება მარნეულში ზოგადად არსებულ ვითარებას, 46 დღეა, რაც მუნიციპალიტეტი წითელ ზონად არის გამოცხადებული, აქ აქტიურად გრძელდება საინფორმაციო კამპანია ქართულ, აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე. ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობას აწვდის ხმოვანი შეტყობინებით და ასევე საინფორმაციო ბროშურებით ინფორმაციას COVID-19-თან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, რომ თუ რომელიმე მათგანს აღმოაჩნდება საეჭვო სიმპტომი, აუცილებლად უნდა მიაკითხონ ცხელების ცენტრებს. ეს ლიკა ალელიშვილი იყო. ბოლნისში, ქვემო ბოლნისსა და მიმდებარე 4 სოფელში დამატებითი შეზღუდების მოხსნაზე ეპიდემიოლოგების დასკვნას ელოდებიან. როგორც ადგილობრივ მუნიციპალიტეტში აცხადებენ, დასახლებაში დაწესებული დამატებითი შეზღუდების მოხსნისთვის ერთ-ერთი საფუძველია ლაბორატორიიდან მიღებული კვლევის შედეგები. მედიკოსები დასკვნით სამედიცინო შემოწმებას უკვე ასრულებენ და სწორედ ამ შედეგებზე იქნება დამოკიდებული 1 აპრილს დაწესებული შეზღუდების მოხსნის საკითხი. გიორგი კობერიძე განავრცობს თემას. ადგილობრივ მუნიციპალიტეტში დღის ბოლოსთვის ელოდებიან ეპიდემიოლოგების რეკომენდაციას ქვემო ბოლნისის და ასევე მიმდებარე 4 სოფელთან დაკავშირებით დამატებითი შეზღუდვების მოხსნის თაობაზე. გუშინ ამ დასახლებაში ლაბორატორიული კვლევა ჩაუტარდა 31 პირს და ყველა მათგანთან დაკავშირებით კორონავირუსის ინფექცია არ დადგინდა, თუმცა როგორც ადგილობრივ მუნიციპალიტეტში აცხადებენ, იმ შემთხვევაში თუ შეზღუდვები მოიხსნება, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ისინი თავისუფლად შეძლებენ გადაადგილებას ქალაქ ბოლნისის მიმართულებით, რადგანაც ქალაქში
ქალაქის შესასვლელთან და გამოსასვლელთან დამატებით საკონტროლო გამოშვების პუნქტები არის მოწყობილი და აქ მოქმედებს მკაცრი საკარანტინო რეჟიმი. ქვემო ბოლნისში და ასევე მიმდებარე 4 სოფელში დამატებით შეზღუდვების მოხსნის თუ კი მოიხსნება, ისინი შეძლებენ ეს მიმდებარე 5 დასახლება ერთმანეთში თავისუფლად გადაადგილებას. ამ დასახლებაში ზომები გამკაცრდა 1 აპრილის შემდეგ, მას შემდეგ რაც კორონავირუსის რამდენიმე შემთხვევა დადგინდა, 6 აპრილის შემდეგ კი დასახლებაში უკვე კორონავირუსის შემთხვევები აღარ დადგენილა და ამ დროის განმავლობაში უკვე გასული არის 2 საინკუბაციო ვადა. ქვემო ბოლნისის გახსნა არ ნიშნავს იმას, რომ სოფელს ექნება გადაადგილების საშუალება ყველა მიმართულებით, ვინაიდან ბოლნისთან დამაკავშირებელი გზა იქნება გადაკეტილი, ვინაიდან თვითონ ბოლნისი, ქალაქი ბოლნისი არის ჩაკეტილი და იმყოფება მკაცრ საკარანტინო ზონაში. სოფელი არის უკვე სრულიად გაწმენდილი ვირუსისგან და პლუს მათ აქვთ ექნებათ საშუალება გადაადგილდნენ იმ მიმართულებით, იმ სოფლების მიმართულებით, რომლებიც იმ პერიმეტრზე იმყოფებიან. დღეს ბოლნისის დასახლებაში მოხდება საკონტროლო ტესტების ნიმუშების აღება და შემდეგ უკვე ლაბორატორიაში გადაგზავნა, ასევე მათ შორის დაგეგმილი არის ბიოლოგიური ნიმუშების აღება იმ პაციენტებისგან, რომლებიც ბოლნისის ცხელების ცენტრში იმყოფებიან. ამ დროისთვის ბოლნისში 120 დადასტურებული შემთხვევაა, რომელთაგანაც 24 პირი გამოჯამრთელდა. ეს გიორგი კობერიძე იყო ბოლნისიდან. ბოლო 24 საათის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვების დარღვევის 77 ახალი ფაქტი გამოვლინდა. პოლიციამ ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 66 მოქალაქე დააჯარებმა. გარდა ამისა, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა საჯარო სივრცეში 3-ზე მეტი პირის შეკრების შეზღუდვის და 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო 7 მოქალაქე დააჯარიმეს. თვითიზოლაციის წესების დარღვევის ერთი ახალი ფაქტი გამოვლინდა. სამართალდამცველებამ გზავრთა გადაყვანის და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევის ფაქტზე კიდევ 3 პირი დააჯარიმეს. ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლება 10 მაისიდან რუსეთთან საზღვარს სრულად კეტავს, რომლის გახსნა 17 მაისი იგეგმება. სააგენტო რესის ცნობით გადაწყვეტილება კორონავირუსის წინააღმდეგ შექმნილი ოპერატიული შტაბის ხდომაზე მიიღეს. აკრძალვა ეხება ყველას ყოველგვარი გამონაკლისის გარეშე, მათ შორის ატვირთვა ავტომანქანების მიმოსვლას. დღეს ოკუპირებული ცხინვალის რეგიონში კორონავირუსის 3 შემთხვევა დაფიქსირდა, რომელთაგან 1 14 წლის სამხედრო სასწავლებლის კურსანტი, ასევე არიან დედა და 6 წლის შვილი ახალგორიდან. ცხინვალის ავადმყოფობაში 2 ექთანის მოათავსეს, რომელთაც კონტაქტი ჰქონდათ მძღოლთან და ავადმყოფებთან. ჯანდაცვის ორგანიზაციის სოლიდარობის კვლევაში საქართველოს ჩართვასთან დაკავშირებით პირველი კომენტარი გააკეთა თენგის ცერცვაძე. შეთავაზება საქართველოს ჯანდაცვის ორგანიზაციის ხელმძღვანელობისგან მიიღო. კვლევაში ჩართული იქნება ის 4 მედიკამენტი, რომელიც კორონავირუსის საწინააღმდეგოდ გამოიყენება, მაშინ ნებაყოფლობით ჩართვებია მძიმე და საშუალო სიმძიმის პაციენტები. მონაწილეები კი დღეისთვის ყველაზე იმედის მომცემ მედიკამენტებს მიიღებენ, მათ შორის რემდესევირს. თენგის ცერცვაძის განცხადებით, თითოეული პრეპარატით მიღწეული შედეგის ერთმანეთთან შედარება საქართველოს მოახდენს, თუმცა ოფიციალური ანალიზი ჯანდაცვის ორგანიზაციის ცენტრალურ ოფისში სოლიდარობის კვლევაში მონაწილე 100-ვე ქვეყნის შედეგების შეჯერების საფუძველზე დაიდება. კვლევა სავარაუდოდ 1-2 კვირაში დაიწყება. ეს არის სადღეისოდ ყველაზე ფართომასშტაბიანი კვლევა. ეს თავისთავად სერიოზული და საპატიოა. ეხლა კონკრეტულად რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყნის პაციენტები შეუზღუდავად მიიღებენ იმ მედიკამენტებს, რომლებიც დღეისთვის მსოფლიო ექსპერტებმა შეარჩიეს როგორც ყველაზე უფრო იმედისმომცემი და მათ შორის დღევანდელი ფავორიტი რემდესივირი, რომელსაც ამის გარეშე ალბათ კარგახანს კიდევ ვერ მიიღებენ ქვეყნები. ჩვენ ესეთი ექსპერტული მოსაზრებით უპირატესობას პლაქვენილს ვანიჭებდით, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში, როცა პლაქვენილი წინააღმდეგ ნაჩვენები იყო, ან კიდევ რაიმე სხვა მოსაზრებით, რამოდენიმე პაციენტზე ლოპინავირი, რიტონავირი გამოყენებული გვაქვს. და მეოთხე მედიკამენტი, ეს არის იგივე ლოპინავիր რიტონავირის კომბინაცია ინტერფერონ ბეტასთან. ეს უკანასკნელი საქართველოში არ გამოგვიყენებია და არც მოიპოვება ჩვენს ბაზარზე. ასე რომ ამ 4 მედიკამენტიდან 2 მედიკამენტი, ერთი რემდესივირი და მეორე ინტერფერონი ბეტა
ჩვენი პაციენტებისთვის პირველად გახდება ხელმისაწვდომი. ამ კვლევაში ჩაერთვებიან არა მხოლოდ მძიმე, არამედ საშუალო სიმძიმის პაციენტებით, ანუ ყველა ვისაც აი ესეთი სპეციფიკური მკურნალობა სჭირდება. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ლუგარის ლაბორატორიის მნიშვნელობას აფასებს ჯორჯ კენტი მარშალის ფონდის მიერ გამართულ ვიდეო კონფერენციაზე იმ დეზინფორმაციის კამპანიას გამოეხმაურა, რომელიც ლაბორატორიის წინააღმდეგ მიმდინარეობს. მან მადლობა გადაუხადა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს, რომელმაც საჯაროდ გაუწია წინააღმდეგობა ჩინეთის და რუსეთის მიერ გავრცელებულ ტყულს. ამერიკელი მაღალჩინოსნის თქმით, ამერიკის მიერ აღმოსავლეთ პარტნიორობის წევრ ქვეყნებში წლების წინ დაბანდებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინვესტიცია სწორედ სადიაგნოსტიკო ლაბორატორების ინფრასტრუქტურას უკავშირდება, რომ საშიშ დაავადებების გამოვლენა მოხერხდეს. მისივე თქმით, დეზინფორმაციისა და მავნე ინფორმაციის გამოვლენა ამ ეპოქის გამოწვევა, რომელიც მთელ მსოფლიოს ეხება. ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ საქართველოს მხარდაჭერა შეერთებული შტატების სახელით კიდევ ერთხელ დააფიქსირა და საოკუპაციო რეჟიმის უკანონო ქმედებებს გამოეხმაურა. სამწუხაროდ იმ პირობებშიც კი, როდესაც მთელი მსოფლიო ცდილობს საერთაშორისო თანამშრომლობას, რუსეთის ტრადიციული დეზინფორმაციული კამპანია ლუგარის ლაბორატორიების წინააღმდეგ არ შეჩერებულა და მეტიც ის გრძელდება და ფართოვდება. ეს დეზინფორმაციული კამპანია უკვე ეხება სომხეთში და უკრაინაში მდებარე ლაბორატორიებსაც. ჩვენ ვხედავთ, რომ რუსეთის პოლიტიკური მარიონეტები და კრემლის მიერ კონტროლირებადი მედია ამ ტყუილების გავრცელებას აგრძელებს. ასევე სამწუხაროა, რომ ჩინეთი იმეორებს რუსეთის ამ გზავნილებს და გააძლიერა რუსეთის დეზინფორმაციული კამპანია, რომელიც მიმართულია იმ ლაბორატორიების წინააღმდეგ, რომლებიც ეხმარებიან ამ ქვეყნებს COVID-19-თან გამკლავებაში. საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯების შესახებ საერთაშორისო პარტნიორებთან შეხვედრა გაიმართა ვიდეო კონფერენციისას. განიხილეს COVID-19-თან ბრძოლის ფარგლებში საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმული ნაბიჯები და სამომავლო თანამშრომლობის საკითხები. შეხვედრაზე მთავრობის ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმის ძირითად მიმართულებებზე ვიცე-პრემიერმა მაია ცქიტიშვილმა ისაუბრა. საქართველოს მთავრობის წარმომადგენლება საერთაშორისო პარტნიორებთან ასევე იმსჯელის იმ დამატებით საჭიროებებზე, რომლებიც მნიშვნელოვანი მოწყვლადი ჯგუფების დახმარებისა და ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის მხარები შეთანხმდნენ, რომ დამატებითი მხარდაჭერის სრულად მიღების მიზნით ყველა საერთაშორისო პარტნიორთან ინდივიდუალურად და თემატურად მუშაობა გაგრძელდება. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ჰქონდა ჩვენ განვითარების პარტნიორებთან, ყველა იმ დონორთან, რომელიც წლების განმავლობაში გვეხმარება ჩვენ სისტემურ რეფორმებშიც და მათ შორის იმ ფინანსურ მხარდაჭერაში, რომელიც ასე ძალიან გახდა საჭირო ამ კრიზისის პერიოდში და რომელიც ძალიან აქტიურად და ეფექტურად გამოვიყენეთ იმ საკრიზისო პაკეტების შემუშავების და შეთავაზების დროს, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ როგორც ბიზნესს, ასევე ჩვენს მოქალაქეებს. შეხვედრის მიზანი გახლდათ იმ გადაწყვეტილებების შესახებ და იმ ნაბიჯების შესახებ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის და დიპლომატიური კორპუსისთვის ინფორმაციის მიწოდება, რომელ გადაწყვეტილებებსაც საქართველოს მთავრობა იღებს. ვისაუბრეთ ეკონომიკური აღდგენის გეგმაზე, შეზღუდვების მოხსნის საკითხებზე და იმ დამატებით საჭიროებებზე, რომელიც საქართველოს მთავრობას დონორებისგან აქვს. შეერთებული შტატების ძალისხმევით საგანგებო მდგომარეობისას მოვახდინეთ ახალი დახმარების მობილიზება. საქართველოს მთავრობისა და ქართველი ხალხის მხრიდან პანდემიაზე რეაგირების გასაძლიერებლად მომდევნო წლებში მდგომარეობის აღდგენისა და ეკონომიკური კეთილდღეობის საფუძვლის შესაქმნელად. ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო ამაყობს საქართველოს მთავრობასთან სამოქალაქო საზოგადოებასა და კერძო სექტორთან პარტნიორობით. ძალიან იმედის მომცემი იყო უშუალოდ ქალბატონი ვიცე-პრემიერისა და მთავრობის სხვა წევრებისაგან ინფორმაციის მიღება მიმდინარე ღონისძიებებისა და დასახული გეგმების შესახებ, რომლებიც პანდემიასთან ბრძოლისკენ მიმართულ ძალისხმევაში ყველაზე მოწყვლადი და დაუცველი მოსახლეობის გათვალისწინებას, ჩართვასა და დახმარებას გულისხმობს. ჩვენ ყველანი მზად ვართ ახალი კორონავირუსით გამოწვეულ კრიზისში საქართველოს დასახმარებლად. გლობალური ბრიტანეთი იმედს აძლევს რუსეთის ჩრდილქვეშ მყოფ ქვეყნებს. ამ სათაურით წამყვანი ბრიტანული გამოცემა ტელეგრაფი გაერთიანებულ სამეფოში საქართველოს ელჩის სოფიო კაცარავას სტატიას აქვეყნებს, რომელიც ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის გამტკიცების პერსპექტივაზე ამახვილებს ყურადღებას. მისი თქმით, აღნიშნულ პერსპექტივას ბრექსიტი კიდევ უფრო რეალურს ხდის, როგორც საქართველოს ელჩი აღნიშნავს. ბრექსიტი გაერთიანებული სამეფოს შესაძლებლობას აძლევს დასავლეთის
წამყვან სახელმწიფო წარმოჩინდეს და მნიშვნელოვნად გაზარდოს თავისი სავაჭრო, ეკონომიკური და პოლიტიკური კავშირები მთელი მსოფლიოს მასშტაბით. საქართველოს ელჩი რუსულ აგრესიას სამახვილებს ყურადღებას, რომელიც მხოლოდ მეზობელი ქვეყნებით, კერძოდ საქართველოთი არ შემოიფარგლება და მისი კვალი სელსბერის და ლონდონის ქუჩებში მოხდარ მკვლელობებამდეც მიდის. ამასთან კაცარავად დიდ ბრიტანეთს საქართველოს წინააღმდეგ რუსული კიბერთავდასხმის გამოძიებაში თანამშრომლობისთვის მადლობას უხდის. ბრიტანეთის ძლიერი და ანგარიშ ვალდებული საპარლამენტო დემოკრატია თავისუფალი ვაჭრობასა და დაბეგვრის სამართლიან სისტემასთან ერთად შთაგონების წყარო იყო ბევრი ჩვენი პოლიტიკური ლიდერისთვის, რომლებიც ბოლო 10 წლეულის განმავლობაში საქართველოში გარდაქმნების განხორციელებისთვის იღწოდნენ. წერს საქართველოს ელჩი, მისი თქმით, საქართველოს შეძლო სიღარიბის განახევრება, კორუფციის შემცირება და დემოკრატიის გასამტკიცებლად საარჩევნო რეფორმების გატარება. სტატიაში ასევე ნათქვამია, რომ საქართველოს მთავრობის მიერ გატარებული დროული და ეფექტიანი ზომების შედეგად საქართველოს წარმატებით უმკლავდება ახალი კორონავირუსის პანდემიასაც და ის სამაგალითო ქვეყნებს შორისაა. უმნიშვნელოვანესია, რომ როგორც მოკავშირეება ჩვენ ერთად ვიშრომოთ ჩვენი ქვეყნების ეკონომიკის ასამუშავებლად, წერს სოფიო კაცარავა და დასძენს, რომ ისეთმა ქვეყანამ როგორც საქართველო კარგად იცის თუ რას ნიშნავს გლობალური ბრიტანეთი, რომელიც სხვებისთვის შეიძლება ბევრჯერ მოსმენილი სლოგანია. საქართველოსა და მსგავსი ქვეყნებისთვის კი ამას რეალური მნიშვნელობა გააჩნია. ეს არის ბრიტანეთსა და საქართველოს ურთიერთობაში ახალი თავის დასაწყისი, წერს გაერთიანებულ სამეფოში საქართველოს ელჩი. სტატიის ქართულ თარგმანს საქართველოს საგარეო უწყება ავრცელებს. საზღვარგარეთ მცხოვრები თანამემამულეებისთვის კორონავირუსთან დაკავშირებით ონლაინ კონსულტაციები გრძელდება. საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ გვერდზე თბილისიდან განხორციელდა მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლის, მედიასთან ურთიერთობის ოფიცრის ანა კაკუშაძის პირდაპირ ჩართვა, რომელმაც 1 საათის განმავლობაში ისაუბრა ახალი კორონავირუსის პანდემიის პირობებში მიგრაციის თვალსაზრისით არსებულ გამოწვევებზე, ახალ რეალობაში ორგანიზაციის საქმიანობაზე, მოქალაქეების დახმარების შესაძლებლობებსა და ასევე უპასუხა საზღვარგარეთ ყოფით ჩვენი თანამემამულეების შეკითხვებს. მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაცია პარტნიორებთან ერთად მუშაობს მიგრანტთა ადამიანური ღირსების და კეთილდღეობის დაცვაზე, მიგრაციის მეშვეობით სოციალური და ეკონომიკური განვითარების ხელშეწყობაზე, ასევე ცდილობს უპასუხოს მიგრაციის მართვის სფეროში მზარდ ოპერატიულ გამოწვევებს. დღეს საშუალება ჰქონდა მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციას მიემართა საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეებისთვის ვისაუბრეთ COVID-19 პირობებში მიგრაციის თვალსაზრისით არსებულ გამოწვევებზე, ახალ რეალობაში ორგანიზაციის საქმიანობაზე, მოქალაქეების დახმარების შესაძლებლობებზე და საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების კითხვებსაც ვუპასუხეთ. მოუწოდებ საქართველოს მოქალაქეებს მოგმართონ დამატებითი კითხვების შემთხვევაში. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გენერალური დირექტორის თქმით, თუ ქვეყნები შეზღუდვების გაუქმების დროს ფრთხილად არ იმოქმედებენ, შესაძლოა კარანტინის დაწესება ხელახლა მოუწიოთ. ამის შესახებ განცხადება ტედროს გებრიესუსმა ჟენევაში გამართულ პრესკონფერენციაზე გააკეთა. მან ჩამოთვალა ის ზომები, რომლებიც ქვეყნებმა კარანტინის რეჟიმის შემსუბუქებამდე უნდა მიიღონ. მათ შორის გებრიესუსმა ახსენა ინფიცირებულთა და მათთან კონტაქტში მყოფი პირების კონტროლის სისტემის დანერგვა და ჯანდაცვის სისტემის მომზადება. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვი 3.700.000 საჭარბებს. ინფორმაციას ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტი ავრცელებს. COVID-19 პანდემიას 263.000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა, გამოჯამრთელდა 1.200.000-ზე მეტი. COVID-19 ინფიცირების ყველაზე მეტი შემთხვევა აღრიცხული ამერიკაში, ესპანეთში, იტალიაში, დიდ ბრიტანეთსა და საფრანგეთში. ვირუსის გავრცელების ტემპი ამჟამად ყველაზე მაღალია რუსეთსა და ბრაზილიაში. ჩინეთში კი, საიდანაც კორონავირუსი მთელ მსოფლიოში გავრცელდა, ბოლო 24 საათში ვირუსის მხოლოდ 2 შემთხვევა დაფიქსირდა. ამერიკის პრეზიდენტის განცხადებით კორონავირუსი პერლ-ჰარბორზე და 11 სექტემბრის ტერაქტებზე უარესია, მაგრამ ხალხი სამსახურებში უნდა დაბრუნდეს. ამის შესახებ განცხადება დონალდ ტრამპმა თეთრ სახლში გამართულ შეხვედრაზე გააკეთა. ასეთი რამ არასდროს მოხდარა და არც უნდა მოხდარიყო. ეს უნდა გაეჩერებინათ. ვირუსი უნდა გაეჩერებინათ ჩინეთში და ეს არ გააკეთეს, განაცხადა ამერიკის პრეზიდენტმა. მისივე თქმით, მიუხედავად კორონავირუსის გავრცელების მასშტაბისა, ხალხი სამსახურში უნდა დაბრუნდეს. პერლ-ჰარბორზე და 11 სექტემბრის ტერაქტებზე უარესი თავდასხმა იყო. ასეთი რამ არასდროს მომხდარა და არც უნდა მომხდარიყო. ეს უნდა გაეჩერებინათ. ვირუსი უნდა გაეჩერებინათ ჩინეთში და ეს არ გააკეთეს.
დონალდ ტრამპმა ვეტო დაადო რეზოლუციას, რომელიც ამერიკის პრეზიდენტს ირანის წინააღმდეგ სამხედრო ძალის გამოყენების შესაძლებლობას უზღუდავს. ტრამპის შეფასებით, ეს იყო შეურაცხყოფელი რეზოლუცია, რომელთაც დემოკრატებმა რესპუბლიკელების რიგებში უთანხმოების დათესვას სცადეს. მისი თქმით, ეს დოკუმენტი სერიოზულ ზიანს აყენებდა ამერიკის პრეზიდენტის შესაძლებლობას დაიცვას როგორც ამერიკა, ისე მოკავშირეები და პარტნიორები. რეზოლუცია, რომელთაც ამერიკის პრეზიდენტს ირანის წინააღმდეგ ძალის გამოყენება კონგრესის თანხმობის გარეშე არ შეუძლია, კანონმდებლებმა თებერვალში მიიღეს. ამჟამად დემოკრატებს არ აქვთ საკმარისი ხმები, რომ რეზოლუციას პრეზიდენტის მიერ დადებული ვეტო მოხსნან. ევროპული საქართველოს განათლების სამინისტროს ერთიან ეროვნულ გამოცდებთან დაკავშირებით რეკომენდაციით მიმართავს. სერგორატიანის განცხადებით 4 საგნის გამოცდაზე აბიტურიენტების მისვლა საფრთხის შემცვლელია, ამიტომ ევროპული საქართველოს ჩასაბარებელი საგნების შემცირების ინიციატივით გამოდის. საუბარია ერთი სავალდებულო კომბინირებული ტესტით მისაღები გამოცდების ჩატარების ვარიანტზე, ერთ სასესიო დროში კომბინირებული პროგრამის შინაარსით ყველა სავალდებულო საგნის გაერთიანებაზე. ამასთან მისივე თქმით, უნდა მოხდეს საგამოცდო ცენტრების სკოლებში ჩამოყალიბება. ევროპული საქართველოს ინიციატივასთან დაკავშირებით განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ აღნიშნულ საკითხზე 1 მაისს უკვე გაკეთდა განცხადება, რომელშიც ნათქვამია, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრი იმოქმედებს ეპიდსიტუაციის და რეკომენდაციების შესაბამისად და საგამოცდო პროცესის ორგანიზებისას გათვალისწინებული იქნება უსაფრთხოების ყველა ზომა, მათ შორის დისტანცირების, ჰიგიენური ნორმების დაცვის და დეზინფექციის საკითხები. იყოს ერთი კომბინირებული გამოცდა, ერთი კომბინირებული ტესტი უნდა შედგეს ერთ სასესიო დღეს, დამთავრდეს ეს გამოცდები. მეორე რეკომენდაცია ეხება სივრცეებს და რესურს ცენტრებში 40,000 აბიტურიენტის თავყრილობა ასევე არის მიუღებელი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აუცილებელია, რომ სკოლებში იყვნენ გადანაწილებულები. აფხაზეთის უზენაეს საბჭოს თავმჯდომარემ ჯემალ გამახარიამ ზუგდიდში უკიდურესად ძიმე მდგომარეობაში ყოფ 50 დევნილ ოჯახს პროდუქტები გადასცა. დევნილები ზუგდიდის ყოფილი რაიონული საავადმყოფოს შენობებში ცხოვრობენ. როგორც გამახარიამ განაცხადა, პროდუქტები უზენაეს საბჭოს წევრების და აპარატის თანამშრომლებმა საკუთარი სახსრებით შეიძინეს. მისივე თქმით, უზენაეს საბჭოს სოციალურ ქსელში ცხელ-ხაზზე უამრავი შეტყობინება შესდის დევნილებისგან დახმარების თხოვნით და ისინი ცდილობენ არც ერთი მათგანი დატომა ყურადღების გარეშე. საცხოვრებელ პირობებს ჩვენ დიდი ხანია ვიცნობთ და სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ხერხდება, რომ ეს მდგომარეობა გაუმჯობესდეს. მართლაც ადამიანები ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან. და სწორედ ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ჩვენ ახლა სწორედ მაინც ეს ჩასახლება შევარჩიეთ, სწორედ ეს არის. დღეს მდგომარეობით აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს მიერ ხორციელდება სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის სურსათანოვაგის გადაცემა. აღნიშნული ქმედებები სახელმწიფოს მხრიდან და თითოეული რეგიონალური სტრუქტურის თუ აფხაზეთის უმაღლესი საბჭოსა და აფხაზეთის მთავრობის მხრიდან პერიოდულად ხორციელდება. თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატის ბენეფიციარებსა და თანამშრომლებს COVID-19-ზე PCR ტესტირება ჩაუტარდათ. ადგილზე ჯანდაცვის მინისტრი მივიდა და პანსიონატის ბენეფიციარებს შეხვდა. მინისტრმა თავშესაფრებში ტესტირების დაწყება გასულ კვირას დაანონსა. თბილისის გარდა პროცედურა უკვე ჩატარდა იმერეთსა და გურიაში, სადაც 62 პირი გაიტესტა. თავშესაფრების ტესტირება ერთ კვირაში დასრულდება. თბილისის მოხუცებულთა პანსიონატში დღესდღეობით ცხოვრობს 50-მდე ხანდაზმული და ასევე არის 50-მდე მეტპერსონალი. მათი გატესტვა მოხდება PCR ტესტებით და ერთი კვირის მანძილზე საქართველოს მასშტაბით გაიტესტება ყველა ის პანსიონი, რომელიც წარმოადგენს რისკ ჯგუფს. მინდა მადლობა გადაუხადო აქ მომუშავე პროფესიონალებს და პერსონალს, რომლებიც ძალიან კარგად ასრულებენ თავიანთ სამუშაოს და ისინი უკვე 34 დღის მანძილზე იმყოფებიან კარანტინში და უვლიან ჩვენს მოხუცებულებს. რაც შეეხება კარანტინს, ძალიან დიდი პასუხისმგებლობით შეხვდა მოხუცები აი ამ პროცესს. აქ მარტო შიშზე არ არის საქმე. აქ არის იმაზე, რომ გაუფრთხილდეთ ხანდაზმული ხალხი კორონავირუსს. ამ ხრი აქ ძალიან კარგი მდგომარეობა არის.
ხარაგაულის მუნიციპალიტეტის სოფელ ხუნევში უხმა ნალექმა პრობლემების შექმნა, მდინარე ძირულა კალაპოტიდან გადმოვიდა და გზადადგორა, ასევე წყალმა დააზიანა ადგილობრივი მცხოვრების სახნავს ათასი მიწა დაახლოებით 300 კვადრატული მეტრი ტერიტორია. მუნიციპალიტეტის მერის ინფორმაციით, სოფლის შიდა გზა დაახლოებით 2 საათის განმავლობაში იყო ჩაკეტილი, თუმცა გზა უკვე გაიხსნა. გაწმენდითი სამუშაოები ჩინურმა კომპანია უჰანმა შეასრულა, რომელიც ხარაგაულის მუნიციპალიტეტში ხიდების და გვირაბების მშენებლობას აწარმოებს. მერის ინფორმაციით დაზარალებულ ოჯახს ფინანსურ კომპენსაციას სწორედ აღნიშნული კომპანია გადაუხდის. Da prosto patriot. Adu asta gazneul, atu. Gaz. Atikom sigaret, atikom sigaret. Asta bușiște la racon. წყალი ადით და ნალექი მოვიდა და ხიდები წაიგო ეს რა თქმა უნდა ამას ეს ჩვენი საარსებო წყარო არის ეს ხიდი განაცვალე და რო არ წაიგო ხიდი და რაღაცა გახსნეს უხვი ნალექი მოვიდა უცბად რა და ვეღარ ჩაეტია კალაპოტში და საშიშროება გახდა რომ ხიდი შეიძლება დაზიანებულიყო მაგრამ 1 საათის მანძილზე თვითონ კომპანია ძალიან დაგვეხმარა და გახსნეს მოსახლეობას ერთი მოსახლე ყავს ზემოთ სოფელში რომელსაც საკარმიდამო ადგილი დაეთყორა 300 კვადრატი იყო კომპანია ამოსული შევახვედრეთ ზარალს დაითვლიან და დაუნაზღაურებენ მშაველი ომალოს დამაკავშირებელი გზის 36 კილომეტრზე ზვავში მოყოლილი მოქალაქის სამძებრო სამუშაოები დილიდან განახლდა. სამაშველო ღონისძიებები მესამე დღეა მიმდინარეობს. რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო არსებობს ზვავის გამეორებითი ჩამოწოლის საშიშროება, რაც აფერხებს სამაშველო ოპერაციას. ადგილზე მობილიზებულები არიან ჰიდროლოგები. სამძებრო პროცესი მათი მეთვალყურეობით და რეკომენდაციების მიხედვით მიმდინარეობს. გზის მონაკვეთზე ზვავის ჩამოწოლის შესახებ ინფორმაცია 112-ში შევიდა. ზარის ინიციატორის განცხადებით შემთხვევაში დაშვებულიყო 2 მოქალაქე, მათ შორის ერთი სამოყვანა მაშველება მოახერხეს, იგი გადაყვანილია საავადმყოფოში და უტარდება შესაბამისი სამეცნიერო დახმარება. ღამე სამძებრო სამუშაოები შეწყდა კლიმატური პირობების გამო. დილიდანვე ადგილზე მობილიზებულია სამაშველო ჯგუფები. სამუშაოები მიმდინარეობს აქტიურად, რათა მიღწეული იყოს გარკვეული შედეგი. არის ერთი პიროვნება, რომელიც ამ ეტაპზე ნაპოვნი არ არის, მიმდინარეობს აქტიურად სამუშაოები. საქართველოს მთელ ტერიტორიაზე უახლოეს დღეებში არამდგრადი ამინდია მოსალოდნელი, მათ შორის აღმოსავლეთ საქართველოში ქარის და წვიმის გაძლიერებას ვარაუდობენ. ამის შესახებ საქართველოს პირველ არხს გარემოს ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელმა განუცხადა. მდოდო გვაზავას თქმით, დღის პირველ ნახევარში დასავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში წვიმა ანავარაუდები, ზოგან ელჭექით შესაძლოა უფრო ინტენსიური მთიან რაიონებში. რაც შეეხება აღმოსავლეთ საქართველოს, მისი თქმით, ხვალ დღისით ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა მოიმატებს 23-დან 25 გრადუსამდე. რაც შეეხება დედაქალაქს, სინოპტიკოსების პროგნოზით თბილისში ხვალ შესაძლებელია დღე უნალექოდ ჩაიაროს, ხოლო ჰაერის მაქსიმალურმა ტემპერატურა მოიმატოს 25 გრადუსამდე. გარეუბნებში კი გაძლიერდება ქარი. 11 მაისიდან დედაქალაქშიც და აღმოსავლეთ საქართველოშიც უნალექო ამინდებია მოსალოდნელი. დღის პირველ ნახევარში ყოველ შემთხვევაში დასავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში წვიმა მოსალოდნელი, ზოგანი ელჭექი. წვიმა შენარჩუნდება, როგორც გლობალური რუკებიდან ჩანს 10 მაისის ჩათვლით. აღმოსავლეთ საქართველოში ხვალ დღისით ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა მოიმატებს 23-დან 25 გრადუსამდე. დღის პირველი ნახევარი იქნება მზიანი და დღის მეორე ნახევრიდან უკვე უმეტეს რაიონში აღინიშნოს დრო გამოშვებით ხანმოკლე წვიმა ელჭექით. და მთავრობის ადმინისტრაციაში ბრიფინგი და განცხადებები იწყება პირდაპირ ეთერში. ტურიზმის სწრაფი აღდგენა მოხდეს. აქედან გამომდინარე იყო ზუსტად დღეს, რომ ეტაპები იქნა წარმოდგენილი ტურიზმის აღდგენის. 15 ივნისიდან იქნება შიდა ტურიზმის აღდგენა, ხოლო 1 ივლისიდან ასევე საერთაშორისო
ტურიზმის აღდგენაც მოხდება. ასევე იქნება გარკვეული ზონები იმისათვის, რომ ტურისტული ზონები, სადაც იქნება ალოკაცია ჩვენი ტურისტების, როგორც შიდა, ასევე საერთაშორისო ტურიზმის თვალსაზრისით. ტურიზმი ზოგადად აქვს უმნიშვნელოვანეს ადგილს საქართველოს ეკონომიკაში, როგორც გითხარით, 10% მეტი აქვს მთლიან შიდა პროდუქტში. ასევე არის პროგრამაში მთელი რიგი პუნქტები იმისა, რომელიც ითვალისწინებს დამატებით შეღავათებს, გარდა იმ ნაწილებისა, რომელიც ადრე იქნა ანტიკრიზისულ პროგრამაში წარმოდგენილი და ეს დამატებითი შეღავათები, როგორც მოგეხსენებათ, არის როგორც ქონების, ასევე საშემოსავლო გადასახადების გადავადებაზე და პლუს ასევე ხესხის პროცენტის რეფინანსირებას. ეს პროგრამა ითვალისწინებს 200 მილიონიან დამატებით ფინანსირებას. ეს პროგრამა იქნა დღეს წარმოდგენილი და მე ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით არის დივერსიფიცირებული მიდგომა მასპინძლობის სექტორისადმი. ეს როგორც დღეს იქნა განცხადებული პრემიერ-მინისტრის მიერ არის პირველი ნაბიჯი სექტორული თვალსაზრისით. დღეს იყო ტურისტული სექტორი წარმოდგენილი, მასპინძლობის სექტორის, შემდეგ იქნება აგრარული სექტორი, სოფლის მეურნეობა და ასე გაგრძელდება. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი იყო ამ თვალსაზრისით. ასევე არის დაჩქარებული ნაბიჯები ქალაქების გახსნის თვალსაზრისითაც, მოგეხსენებათ თქვენ რომ ორშაბათიდან იქნება თბილისის გახსნა, ასევე ყველა ტიპის საწარმოების გახსნაც. ესეც მნიშვნელოვნად ხელს შეუწყობს იმას, რომ ფასების სტაბილურობა მოხდეს ჩვენს ქვეყანაში. აი ეს მინდოდა მეთქვა ამ თვალსაზრისით. მადლობა. მოგესალმებით. იყო ძალიან საინტერესო პრეზენტაცია დღეს წარმოდგენილი, რომელიც არის 200 მილიონიანი პაკეტი ტურიზმის სექტორში. ტურიზმი არის საქართველოსთვის ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულება და აგრეთვე მინდა აღვნიშნო, რომ დღევანდელი პრეზენტაცია გამოსახავს მკვეთრად, რამდენად მზად არის ქვეყანა, რომ მაქსიმალურად სწრაფად მოიპოვოს კონკურენტული უპირატესობა როგორც რეგიონში, ასევე აღმოსავლეთ ევროპაში და მზად შეხვდეს იმ გამოწვევას, რაც არის ტურიზმის სექტორისთვის. გავხსნათ უკვე საზღვრები პირველ რიგში 15 ივნისიდან შიდა ტურიზმი და 1 ივლისიდან საერთაშორისო ტურიზმი. მზად ვიყავთ, რომ მივიღოთ საერთაშორისო ტურისტები. აგრეთვე მინდა დავძინო, რომ ეს პაკეტი, რომელიც წარმოდგენილი არის მთავრობის მიერ, ფაქტობრივად სრულად ფარავს ყველა მონაწილეს, ყველა ამ სექტორში მონაწილე ადამიანს და ფაქტობრივად ეს უკვე მესამე ფაზა ტურიზმის სექტორის დასახმარებლად და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის და ხაზგასმა იმისთვის, რომ ტურიზმი არის ქვეყნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი და ჩვენ მზად ვართ, რომ მაქსიმალურად გვერდში დავუდგეთ ამ მიმართულებას. დიდი მადლობა. მოგესალმებით. განცხადებას გავაკეთებ თუ შეკითხვები? ჯერ შევაფასებ და შემდეგ შეკითხვები. დღეს როგორც ისიც საქართველოს მთავრობამ წარმოადგინა ტურიზმის ხელშეწყობის გეგმა და ამ გეგმის შესაბამისად ძალიან ბევრი სასტუმრო განთავსების ობიექტი, მათ შორის საჭარაში, ისარგებლებს ამ შეღავათებით. ეს არის მიზნობრივი დახმარების მხარდაჭერის პროგრამა და დარწმუნებული ვართ, რომ ის კონკრეტული გეგმა, რომელიც მიზნად ისახავს უკვე 15 ივნისიდან შიდა ტურიზმის აღდგენას და შემდეგ უკვე 1 ივლისისთვის საერთაშორისო ვიზიტორების მოგზაურების მიღებას, მისცემს საშუალებას ჩვენს ტურიზმის ინდუსტრიას, რომ პოსტ-ვირუსულ პერიოდში შეძლონ მათ მიიღონ ტურისტები და მიიღონ უკვე ის შემოსავლები, რომელიც მნიშვნელოვანია მათი სწორი მდგრადი განვითარებისთვის. რა თქმა უნდა, ამისთვის დიდი მადლობა მთავრობას და რა თქმა უნდა მადლობა ეკონომიკის სამინისტროს და მთლიან გუნდს. როდის გაიხსნება ის რო გითხრათ და ზღვის სეზონთან დაკავშირებით მინდა გითხრათ რა ზემოშაობთ იმისთვის რომ ზღვის სეზონი იყოს გამართული და სასტუმროების მიმართულებითაც როგორი იქნება აჭარაში სიტუაცია. როგორც მოგეხსენებათ, ბოლო 1 კვირა ჩვენ უკვე აღარ გვიფიქსირდება არც ერთი
დაინფიცირების შემთხვევა და ყოველდღიურად დაახლოებით 300 ტესტზე მეტი კეთება, ამიტომ ჩვენ უკვე ხვალიდან პრაქტიკულად მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ შევამსუბუქოთ და მოხსნათ შეზღუდვები ქობულეთის 4 ადმინისტრაციულ ერთეულში. რაც შეეხება სასტუმროებს, გარდა იმ ხელშეწყობის ღონისძიებებისა, რა თქმა უნდა, დანაწესები იქნება, რომ მაქსიმალურად უნდა მოხდეს ჯანდაცვის რეკომენდაციების და ასევე უსაფრთხოების გათვალისწინება და ამ კუთხით სახელმწიფო უწყებებთან ერთად კერძო სექტორი მაქსიმალურად იქნება ჩართული, რომ ეს სტანდარტები გაითვალისწინონ და როგორც შიდა კონკურენციის ნაწილში, იგივე სასტუმროებში, ასევე გლობალური კონკურენციის ნაწილში მაქსიმალურად დაინერგოს უსაფრთხოების სტანდარტები. აჭარა არის ამ შემთხვევაში მთავარი კურორტი. ის, რაზეც ახლა თქვენ საუბრობდით და რაც მუდმივად გვესვიმის, სოციალური დისტანცირების დაცვა, რაც არის პრევენცია, ერთ-ერთი. როგორ წარმოგიდგენიათ მაგალითად პლაჟებზე აი ამ სოციალური დისტანცირების დაცვა, რამდენად მზად არის ამ შემთხვევაში? დიახა, თქვენი ხელისუფლება, ამ შემთხვევაში რესპუბლიკის, როგორ მართავთ პროცესი, იქნება რამე დამატებითი ზომები სანაპირო ზოლზე, თუ როგორ იქნება პროცესი დამსვენებლებისთვის პლაჟზე? მადლობა. ინფექციონების პროფესიული, ესე ვთქვათ, მოსაზრების მიხედვით ზღვის წყალი არ არის გადამტანი და ეს არის საკმაოდ საიმედო პროგნოზი, რაც შეეხება ზოგადად დისტანცირებას, დარწმუნებული ვარ ჩვენი მოქალაქეები, ასევე ტურისტები, მათივე უსაფრთხოებიდან გამომდინარე, მაქსიმალურად შეეცდებიან ამის დაცვას და რა თქმა უნდა, ზედამხედველობის ნაწილში, რბილი ზედამხედველობის ნაწილში ამას დავაკვირდებით. რამდენად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან ცალკე დამატებით თუ გამოიყოფა თანხები ამ კონკრეტულ პოსტკრიზისულ პერიოდში ინფრასტრუქტურულ ნაწილში, რომ მოხდეს გადაწყობა იმ მოთხოვნებზე, რომელიც კორონავირუსმა გააჩინა სამყაროში. ეს ამ მნიშვნელოვანი იქნება იმისთვის, რომ პროცესში მივიღოთ ტურისტები. და გეგმა გვაქვს. ეს იყო ბოლოს საგანგებო ბიუჯეტის ნაწილში თქვენ იცით, რომ დაახლოებით 7 მილიონ ლარზე მეტს ვხარჯავთ უკვე საკარანტინეს სივრცეებისთვის, თუმცა იმ ახალი გეგმის შესაბამისად, რომელიც ითვალისწინებს ტურიზმის ხელშეწყობას, რა თქმა უნდა, ავტონომიის ბიუჯეტის ნაწილშიც იქნება შესაბამისი რესურსები გამოყოფილი ამ კონკრეტული ინდუსტრიის მხარდაჭერის მიზნებიდან გამომდინარე. ბატონო თორნიკე, ბიზნესმენი ზეწოლაში გადანაშაულებთ, თქვა რომ მას უნდა და აჭარაში ბიზნესის წამოწყება, თუმცა მას შეუქმნეს პრობლემები და აჭარის ადმინისტრაციის წარმომადგენლები დგანან, მოკლედ იმ პირების უკან, რომლებიც მას წინააღმდეგობას უწევდნენ, ამბობდნენ რომ მას პრობლემები შეუქმნეს რაღაც საგადასახადო მიმართულებით, თქვენ რას უპასუხებთ ამაზე? რაღაც საგადასახადო მიმართულებით, რა თქმა უნდა, უფრო კონკრეტულად მეტყვით. აჭარის მთავრობის პირები იდგებოდნენ დგანან ამ პირების უკანო და ამბობდნენ რომ ესე იგი საბუთები, რაღაც საბუთების გაკეთებაზე შეუქმნეს პრობლემები, უარსეუბნებიან საბუთების გაცემაზე და ამასობაში გადის დრო და იზრდება ხარჯი. ასევე ამბობენ რომ მოკლედ გიპასუხებთ. მე მგონი ეგ ნამდვილი ბიზნესმენი არ არის, ალბათ ეგრეთ წოდებული ბიზნესმენია და ალბათ ვერ მიიღო რაღაც კონკრეტული პრივილეგია ჩვენგან და რა თქმა უნდა, რაც გამოიწვევდა მის განაწყენებას. თუმცა შანტაჟით ჩვენ არავის არ მიცვეთ პრივილეგიას. მადლობა. ქრთამის გადახდაზე არის ყოლაპარაკი ბატონო. მოგესალმებით, გამარჯობათ. დავიწყოთ. დრო პრეზენტაცია გქონდა, საკმაოდ ვრცელი, მზად ვარ თქვენ კითხვებს უპასუხოთ. კითხავთ, თუ შეიძლება ერთი წამი. ეკა გაზდელიანი ბიზნეს პარტნიორი. ქაბატონათია, რა გეგმა გაქვთ დაბალ ბიუჯეტურ ავიაკომპანიებთან დაკავშირებით, რომლებიც საქართველოში ოპერირებენ, იგივე ვიზიართან და რაინერთან დაკავშირებით, გაგრძელდება თუ არა მათი სუბსიდირება და რა მექანიზმს შესთავაზებთ, რომ დარჩენ ისინი ქვეყანაში და აქვე მეორე კითხვაც მექნება, ტურისტების მოსაზიდად რა კონკრეტული სქემა გაქვთ, მაგალითად ზოგიერთმა ქვეყანამ უკვე წარადგინა ის, რომ ტურისტებს დაუსუბსიდირებს მაგალითად ბილეთს, სასტუმროს და ასე შემდეგ. ამ მიმართულებით არის თუ არა გარკვეული მექანიზმები შემუშავებული?
ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული გეგმა, რაზედაც დღეს ვისაუბრეთ, იმისთვის, რომ ჩვენ მზად ვიყოთ უკვე, რომ ესე იგი 15 ივნის გავხსნათ ჩვენი ტურისტული სექტორი ადგილობრივი ტურიზმისთვის, ხოლო 1 ივლისისთვის შევძლოთ უკვე გავხსნათ ჩვენი ტურისტული ინდუსტრია უცხოელი ტურისტებისთვის. რასაკვირველია, უცხოელი ტურისტები უნდა შემოვიდნენ საქართველოში როგორც სახმელეთო გზებით, ასევე საჰაერო გზებით. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ პერიოდამდე და ეს დრო გამოვიყენოთ იმისთვის, რომ დავასრულოთ კლავ მოლაპარაკებები იმ დაბალბიუჯეტიან კომპანიებთან, ვინც ჩვენთან დაფრინავდა აქამდე და შემდგომშიც გააგრძელებს ფრენას და არა მარტო მათთან, იმიტომ რომ იცით, რომ ძალიან ბევრი კომპანია დაფრინავს საქართველოსზე და ჩვენი ღია ცის პოლიტიკა არის ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი. მათ შორის გეტყვით, რომ ახლა ვარ ძალიან აქტიურ კომუნიკაციაში იგივე ვიზიერთან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის ერთი, რომ დავინახოთ, რომ ვიზიარი შეასრულებს ყველა იმ საერთაშორისო უსაფრთხოების სტანდარტს, რაც იქნება ამ დღეებში დაწესებული მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მხრიდან, ასევე უკვე არის გამოქვეყნებული იგივე IATA სტანდარტი, ანუ საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც ეხება ავიაციას და იქ პრინციპში ერთი შეხედვით არაფერია ისეთი, რაც არ შეიძლება რომ შეასრულონ ავიაკომპანიებმა. ჩვენ პარალელურად ვაკეთებთ ყველაფერს, რომ ჩვენი აეროპორტებიც მზად იყოს, რომ ეს ყველა აუცილებელი გაიდლაინი იყოს დაცული, კონკრეტული გეგმა იქნება მაისის განმავლობაში და მუშაობთ ასევე იმ მიმართულებების შორტლისტზე, რომელიც ერთის ხრივ თვითონ იგივე ვიზი არიან რომელიმე სხვა ავიაციო კომპანია მზად არის რომ მოემსახუროს პირველ რიგში, სადაც უფრო მეტი პერსპექტივა არის, რომ მეტი ტურისტი შეიძლება თავიდანვე მოიზიდოს, ასევე მუშაობთ იმ ქვეყნებთან უკვე დიპლომატიური არხების მეშვეობით, რომ ჩვენ შევქმნათ ეგრეთ წოდებული უსაფრთხო კორიდორები, უსაფრთხო დერეფტები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ ჩვენ ვიყოთ მონაწილე ყველა მრავალმხრივი რეგიონალური ინიციატივის, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებს შორის ინიციატივის, რაც შეეხება საზღვრების ეტაპობრივ გახსნას. ჩვენ აქამდეც ბოლო წლებია ვახორციელებდით საკმაოდ წარმატებულ პოლიტიკას ავიაციის სფეროში, მათ შორის მარკეტინგულ ხარდაჭერასაც გულისხმობდა ეს პოლიტიკა და ამ პოლიტიკის წყალობით ჩვენ პრაქტიკულად გავაორმაგეთ და მეტად ვიზიარის პირდაპირ ფრენები, ასევე რაინეერი შემოვიყვანეთ როგორც ერთ-ერთი გიგანტი დაბალბიუჯეტიანი კომპანია, სხვა ახალი საავიაციო მიმართულებები გავხსენით, ჩვენ ამ პოლიტიკას გავაგრძელებთ, უბრალოდ მოვარგებთ მას ახალ რეალობებს. ქალბატონეთია, იგივე თემას გავაგრძელებ, ანა საქართველოს პირველი არხი, რადგან პრემიერმაც ისაუბრა, რომ კონკრეტულ ქვეყნებთან მიდის მოლაპარაკებები, თქვენც ახლა ახსენეთ, თუ შეგიძლიათ გითხრათ, რომელ ქვეყნებთან მიდის მოლაპარაკებები, იმიტომ რომ ვიცით, რომ მაგალითად შენგენის სივრცეში მესამე ქვეყნებისთვის იგივე გერმანია, საფრანგეთს აგვისტოს ბოლომდე ჩაკეტილი აქვს საზღვრები და ფრენები, რომელზეც საუბრობდით, როდიდან თუ გაქვთ ზუსტი რიცხვები, ანუ უკვე წინასწარ ცნობილი, როდიდან აღდგება ფრენები? პირველი და ყველაზე შედარებით, ასე ვთქვათ, მარტივი არის, რომ აღდგეს ფრენები იმ ტრადიციული მიმართულებებით, რა ტრადიციული მიმართულებები ჩვენ გქონდა. ლაპარაკობთ აირზენასთან, რომ სულ მცირე ორი მიმართულებით რეგულარული ფრენები განახლდეს და ჩვენ საჭიროების შემთხვევაში მათაც მხარდაჭერის პაკეტს შევთავაზებთ, რომ ეხლა ისეთი ვითარებაა, როდესაც ერთმანეთს თუ არ დაუდგა გვერდში მთავრობა და საავიაციო ინდუსტრია ალბათ გაჭირდება სწრაფად აღდგენა ფრენების და ჩვენ ეს გეგმაც გვაქვს. კონკრეტიკას მოგახსენებთ უახლოეს პერიოდში, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს დასრულებული გადაწყვეტილება, ეს დასრულებული გადაწყვეტილება უკვე იქნება თქვენთვის საჯარო და არა მარტო თქვენთვის დაიწყება გაყიდვა ბილეთების ამ მიმართულებით, მაგრამ გეტყვით, რომ აირზენას შემთხვევაში სულ მცირე ორი მიმართულება, ვიზიარის შემთხვევაში ჩვენ ეხლა ველოდებით მათგან შორტლისტი მიმართულებების იქიდან სადაც უკვე დაფრინავდნენ ისინი, სადაც მათ მიაჩნიათ, რომ ყველაზე სწრაფად შეიძლება რომ ტურისტი შემოიყვანონ საქართველოში და აი ამ მიმართულებებს გავყვებით ჩვენ ასევე ქვეყნებთან მოლაპარაკებებში. პარალელურად ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტრო აწარმოებს მოლაპარაკებას ევროკავშირის მთელ რიგ ქვეყნებთან. ასევე აქტიურები ვართ ჩვენ ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებთან მიმართებაში, საიდანაც ამ ბოლო დროს საკმაოდ ბევრი ტურისტი სტუმრობდა, თუმცა ყველაზე რეალისტურია, რომ პირველი ასე ვთქვათ, ტურისტები რეგიონიდან შემოვიდნენ. ეს კოვიდამდეც იყო ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მიმართულება, საიდანაც დიდი ნაწილი ტურისტები შემოდიოდა. მარტივი არის მათთვის უფრო
იმიტომ რომ არა მარტო საჰაერო გზებს, არამედ სახმელეთო გზებითაც შეუძლიათ შემოვიდნენ. ჩვენ ყველა აი უსაფრთხო დერეფნის სტანდარტის დაცვით პირველ ეტაპზე ალბათ რეგიონის ქვეყნებს ველოდებით, თუმცა ასევე არ დავკარგავთ არც ერთ შანსს უახლოეს პერიოდში შემოვიყვანოთ ისევ ევროპელი ტურისტები. ჩვენ რომც ვერ შევძლოთ იქ გასვლა პირველ ეტაპზე, ჩვენთან შემომავალი ევროპელი ტურისტი გვინდა რომ მაქსიმალურად მოვიზიდოთ და ამისთვის კონკრეტულ გეგმას განვახორციელებთ. სალომე მეცხვარიშვილი, BMG ბიზნეს მედია საქართველოს. ქალბატონ ნათია, საინტერესოა 200 მილიონი ლარი ახსენეთ დღეს. ეს არის ის თანხა, რაც მოხმარდება ტურისტულ სექტორს პოსტკრიზისულ სიტუაციაში. საიდან არის ეს თანხა? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ის $1.5 მილიარდი რაც გამოყოფილია და დონორებთან მიდის და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან, ეს არის კრიზისის პერიოდში უშუალოდ. ეს მაინტერესებს ეს 200 მილიონი საიდან მოგვაქვს და ასევე ჩვენ და თქვენც ახსენეთ რომ არაორდინალური ნაბიჯების დროა. სანამ გაიხსნება ჩვენი საზღვრები 1 ივლისამდე, რა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას აპირებთ? სად აპირებთ ამ ნაბიჯების გადადგმას საქართველოს პოზიციონირებისთვის, როგორც უსაფრთხო ქვეყნის ამ შემთხვევაში? კი ბატონო, ესე იგი 200 მილიონი ლარის საერთო ღირებულების პაკეტი, ეს არის მესამე ეტაპის ანტიკრიზისული ღონისძიებები, იმიტომ რომ ჩვენ პირველივე დღიდან პრაქტიკულად მარტის თვიდან ვეხმარებით ტურისტულ ინდუსტრიას, მაგრამ ეხლა ყველაზე კრიტიკული და გადამწყვეტი ეტაპია, რატომ? იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა ეხლა მესამე ეტაპის დროს და ამ 200 მილიონის ფარგლებში არის არა მარტო ის, რომ გადავაგორებინოთ რაღაცნაირად და გადავალახინოთ ტურიზმს ეს რთული პერიოდი, არამედ მოვამზადოთ გახსნისთვის და გახსნის ესე იგი თარიღები არის ძალიან ახლოს. ჩვენ ამის შესახებ მოგახსენეთ და ეს არის ამბიციური, მაგრამ სრულიად მისაღწევი გეგმა. რისგან შედგება ეს ფინანსური პაკეტი და ბიუჯეტი, რომელსაც ჩვენ მოვახმართ მესამე ეტაპის ანტიკრიზისულ ღონისძიებებს ტურიზმთან მიმართებაში. ეს პირველ რიგში ყველაზე წონადი არის საგადასახადო შეღავათები. ჯამში 125 მილიონი დაახლოებით ეს არის საგადასახადო შეღავათები, რომელსაც ჩვენ გაუწევთ ამ ინდუსტრიას და ამ ინდუსტრიაში მოქმედ კომერციულ სუბიექტებს. პირველ რიგში ეს არის ქონების გადასახადისგან 2020 წლის ქონების გადასახადისგან არა მხოლოდ მისი გადავადება, არამედ სრული განთავისუფლება და ასევე საშემოსავლო გადასახადის წლის ბოლომდე გადავადება, რაც არის ასევე ძალიან წონადი იმის გათვალისწინებით, რომ საშემოსავლო გადასახადში ასევე სერიოზული შეღავათი გაუკეთეთ ჩვენ სრულიად ბიზნეს და მათ შორის ტურიზმს მოგეხსენებათ. ეს ორი საგადასახადო შეღავათი არის ყველაზე წონადი ამ 200 მილიონ ლარში, რომელზეც ჩვენ ვარს ვამბობთ ტურიზმის ინდუსტრიის სასარგებლოდ. ჩავტოვებთ ამ ფულს კომპანიებში იმისთვის, რომ მათ შეძლონ ხელფასების გადახდა, დავალიანებების გადახდა, მოემზადონ უსაფრთხოდ, რომ ამოქმედნენ სულ რაღაც ერთ თვეში. რაც შეეხება დანარჩენ თანხას, არის დაახლოებით 60 მილიონი ლარი აწარმოეს საქართველოში პროგრამების ფარგლებში და ახალი ბიუჯეტის ცვლილებებით ეს თანხა იქნება დამტკიცებული ამ პროგრამისთვის. ეს თანხა მოხმარდება 20 მილიონ ლარამდე ბრუნვის მქონე სასტუმროებს და ესეთი არის უდიდესი უმრავლესობა ჩვენი სასტუმროების. მოგახსენებთ, ეს თანხა მოხმარდება სესხის პროცენტის 80%-ით სუბსიდირებას, რომ სესხის პროცენტი ყველაზე მეტად აწუხებთ ამ ობიექტებს. პლუს ასევე 5 მილიონი, რაც ასევე შეღავათებს და დახმარების პაკეტს შეიცავს ტურისტული კომპანიებისთვის, გიდებისთვის, ტუროპერატორებისთვის. ეს თანხა მოდის ბიუჯეტიდან და ეს არის მათ შორის იმ $1.5 მილიარდიანი დახმარების პაკეტის ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენი დონორები, ჩვენი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები ძალიან გვერდში გვიდგანან, მათ შორის იმ ნაწილში, რა ნაწილიც ეხება დაზარალებული ბიზნესების, მცირე ბიზნესების დახმარებას. ერთი წამი, ქალბატონ ნათია, თუ შეიძლება მე უნდა დავსვა. ქალბატონ ნათია, მე ცოტა სხვა მიმართულებით მექნება კითხვა. გენდერულად დაჩაგრეთ თქვენ ბატონი. გისმენთ ანა, გისმენთ. ქალბატონ ნათია, არის სამთავრობო ორგანიზაცია TD, აი დადო რაღაც კვლევა, რომლის მიხედვითაც ოფიციალური მონაცემებით 2002 წლიდან 2019 წლამდე საპატრიარქომ მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაახლოებით 277 მილიონი მიიღო, რაც შეეხება უძრავ ქონებას, ჯამში 64 კვადრატული კილომეტრი ფართობი არის გადაცემული. პარალელურად წელსაც ვიცით, რომ საპატრიარქომ 25 მილიონი მიიღო ასევე სახელმწიფო ბიუჯეტიდან. თქვენ ეკონომიკის მინისტრი ბრძანდებით, ხომ არ ფიქრობთ, რომ ზედმეტად გულუხვი არის სახელმწიფო საპატრიარქოს მხრიდან, რამდენად არის მთავრობა საქმის კურსში, რაში იხარჯება ეს თანხები და გარდა ამისა, როდესაც ვსაუბრობთ ქონების გადაცემაზე, გარდა იმისა, რასაც აძლევს სახელმწიფო, ვიცით, რომ სხვა წყაროც არის ამ შემთხვევაში თვითმმართველი ორგანოები, როდესაც აი მიზერულ თანხად, მაგალითად სიმბოლურად ერთლარად გადავცემთ 1000-ობით ჰექტარს საპატრიარქოს. ამას თუ აკონტროლებთ თქვენ, როგორც მთავრობა, ასევე ეკონომიკის მინისტრი ბრძანდებით, რა შეგეძლეთ მითხრათ?
ჩვენი საპატრიარქო, ჩვენი ეკლესია არის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ძლიერი და პატივსაცემი ინსტიტუცია. ჩვენ კანონის ფარგლებში ვახორციელებთ ყველა ამ ტრანზაქციას, დახმარებას და ეს არის აბსოლუტურად გამჭვირვალე. ასევე სხვა კონფესიებსაც ვეხმარებით. აქედან გამომდინარე, აქ არ ამგონია რამე კითხვის დასმის საფუძველი იყოს. ტურისტთან დაკავშირებით ხო არა გაქვს შეკითხვა? არა, ანუ ბევრი არ არის. ქალბატონეთო, თუ შეიძლება ერთი წამი რა ამოვწურავ, თუ შეიძლება. მინდა უპასუხო ბატონს, კი. დაკავშირებით კითხვები ბრძანეთ რომ მნიშვნელოვანი თემაა გიდები. მილიონი ლარი დაიხარჯება, თუმცა არ ყოფილა უფრო მეტი კონკრეტიკა. გადამზადების პროგრამა შეიძლება ნებისმიერი გიდისთვის, რომელიც ასეულობით არის ჩვენ ქვეყანაში, რაღაც კონკრეტული ბენეფიტი არ აღმოჩნდეს შემოსავლის კუთხით. აქ რა უფრო მეტი სიცხადე რომ შევძინოთ ამ საკითხს, რა იგეგმება და კონკრეტულად თითოეულ ადამიანამდე როგორ უნდა მივიდეს ეს 5 მილიონი. მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ თქვენ რო არ დაგესვათ, მე თვითონ ვაპირებდი ამ თემაზე საუბარს. ძალიან დიდი ჯგუფი არის გიდების, რომლებიც მართლაც შრომობენ დაუღალავად, საკმაოდ განათლებული ადამიანები ბრძანდებიან, დიდი კონტრიბუცია შეაქვთ თვითონ ტურისტულ ინდუსტრიაში და სამწუხაროდ ეს ის სფეროა, რომელიც ბოლომდე, ასე ვთქვათ, აღრიცხულიც არ არის, სადაც ჯერ კიდევ დასარეგულირებელია იგივე ხარისხის სტანდარტები და ეს თვითონ მათი მოთხოვნებია, მინდა გითხრათ. საბედნიეროდ ამ სფეროში არსებობენ საკმაოდ კარგად ჩამოყალიბებული და კარგად ორგანიზებული მომართული პროფესიული ასოციაციები, გიდების ასოციაციები, ვისთანაც ჩვენ დავიწყეთ ახლა თანამშრომლობა, განსაკუთრებით ამ ბოლო პერიოდში, როდესაც ვამზადებდით ანტიკრიზისულ გეგმას, გუშინაც საკმაოდ ხანგრძლივი ონლაინ დისკუსია ჰქონდა სწორედ გიდების ასოციაციებთან და გიდების წარმომადგენლებთან. არის მთელი რიგი საკითხი, რაზეც ჩვენ ამიერიდან უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ გაცილებით მარტივი არის მიიღო გადაწყვეტილება იგივე სასტუმრო ინდუსტრიაზე, ან ტურისტულ კომპანიებზე, რომელიც მეტად ინსტიტუციონალიზებული, ლეგალიზებული სფერო არის და კარგად აღრიცხული სფეროა და გადასახადის გადამხდელი სფეროა და ვიცით, რომ იქ შეღავათი კონკრეტულ გადასახადთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. გიდებს რაც შეეხება, ჩვენ ჩამოვყალიბდით, რომ ვიმუშავებთ რამოდენიმე მიმართულებთ, არა მხოლოდ გადამზადებით, რა თქმა უნდა. აქ ერთ-ერთი მთავარი იქნება ხარისხის სერტიფიცირება, რაც ალბათ იქნება ნებაყოფლობითი და თვითონ ასოციაციები გახდებიან ჩვენი თანამოაზრეები ამ საკითხში, მათი აღრიცხვებით, რომ ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ, ვინ არის ის ჯგუფი, ვის უნდა, ასე ვთქვათ, მივანიჭოთ ჩვენ გარკვეული პრეფერენციები და დახმარებები. ასევე გადაწყვეტილება, რაც უკვე დღეს არის მიღებული, არის ის, რომ გიდებს მიეცემა უფასო შესვლის უფლება მუზეუმებში, ნაკრძალებში, დაცულ ტერიტორიებში, რაც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი შეღავათი არის. ასევე იმ პერიოდში ვიდრე არ აღდგება ტურისტული აქტივობა ძველი მასშტაბით და ჯერ კიდე იქნება პრობლემა გიდების დასაქმების. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ მათთვის ალტერნატიული დასაქმების შესაძლებლობა შევხვდათ და გუშინაც შევთანხმდით მათთან, რომ სპეციალური პლატფორმა შეიქმნება ამისთვის. აქტიურად ჩავრთავთ გიდებს, მათ შორის მიკროგრანტების პროგრამაში, იგივე აწარმოეს საქართველოს ფარგლებში, რომ მათ შეძლონ თავის საქმიანობასთან ახლოს ყოფი პროექტები წარადგინონ და ამაში ჩაერთონ. და გადამზადება არის ერთ-ერთი კომპონენტი ამისი. უფრო მეტი დეტალიზაცია მე ვფიქრობ, რომ უახლოეს დღეებში იქნება, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ კონკრეტულად გიდებზე მორგებული პროგრამა შევთავაზოთ და გამომდინარე იქიდან რომ ეს სეგმენტი ნაკლებად შესწავლილი და აღრიცხული იყო დღემდე, ამიტომ ჩვენ გვჭირდება დამატებით დრო მათთან სამუშაოდ. რასთავარი რესურსი გვაქვს. მე მგონი დავასრულეთ და ერთი წუთი. კი ბატონო. ასევე შემოწმება და კარანტინის მეთოდით. აღარ გაივლია ქვეყანაში შემოსვლელები კარანტინს. რამდენად უსაფრთხო არის სწრაფი ტესტი და თუ არის დამატებითი მექანიზმი იმისთვის, რომ ეს იყოს უსაფრთხო და რეალური. კი ბატონო, ესე იგი პრეზენტაციაშიც ჰქონდა ნათქვამი ბატონმა პრემიერმაც ბრძანა, რომ ჩვენ ეხლა ეს დღეები, რა დღეებიც არის და რა პერიოდის დარჩენილია, ანუ ჩვენი ტურისტული ბაზრის გახსნამდე და მათ შორის საზღვრების გახსნამდე, მაქსიმალურად ვიმუშავებთ იმაზე, რომ საერთაშორისო სტანდარტები უსაფრთხოების, საერთაშორისო გაიდლაინები დავნერგოთ. საერთაშორისო გაიდლაინები იქნება ერთიანი ყველასთვის. აქედან გამომდინარე, ჩვენც ამ სტანდარტს უპასუხებთ. მათ შორის ერთ-ერთი, თუმცა არა ერთადერთი კომპონენტი
ელემენტი იქნება საზღვარზე კონტროლი. კარგია რომ ყოველდღე იმატებს იგივე სწრაფი ტესტების ხარისხიც, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი გზა თუ როგორ უნდა ესე იგი უპასუხოთ ამ სტანდარტებს და დავიცვათ ჩვენი ბაზრის უსაფრთხოება, ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოება და შემოსული ტურისტების უსაფრთხოება. კარგია რომ ჩვენ გვაქვს მთელი რიგი ტურისტული პროდუქტი, რომელიც დაკავშირებულია ღია სივრცესთან, გაშლილ სივრცესთან, რაც დაგვიცავს იმისგან, რომ ერთად თავმოყრა არ მოხდება ზედმეტად ადამიანების და სოციალური დისტანცირებაც იქნება დაცული, ასევე პირადი დაცვის საშუალებები, ასევე სპეციალური ესეთი დაცული ტურისტული ზონების იდეა და კონცეფცია შემოგვაქვს და ძალიან მარე ამ კონცეფციას დავამუშავებთ ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად. ეს იქნება უნიკალური პროდუქტი, რომელსაც შევთავაზებთ ჩვენ ტურისტებს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელიც დიდარია ნაკრძალებით, ესეთი დიდი ტერიტორიებით, სადაც ლოკალიზება შეიძლება მოხდეს, ასე ვთქვათ, ასეთი ტიპის ტურისტების და უფრო მეტ დეტალს შემდგომში წარმოგიდგენთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მაქსიმალურად როგორც აქამდე ვზრუნავდით და უმაღლესი პრიორიტეტი იყო ჩვენთვის მოსახლეობის უსაფრთხოება, ასევე იქნება დაცული მოსახლეობის უსაფრთხოება. სილამაზის სალონები მტკივნეული საკითხია, მათ შორის ჩემთვისაც მერწმუნედ. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ სილამაზის სალონები არის ძალიან დიდი სეგმენტი დასაქმების, მცირე ბიზნესი და ჩვენ ყველანაირად ვეხმარებით სწორედ მცირე ბიზნესს და მართლაც ძალიან მინდა რომ მალე შევძლოთ მათი გახსნა. თქვენ ხედავთ რომ ჩვენ მთელი რიგი ინდუსტრია გადმოვწიეთ უფრო ახლოს გახსნის ეტაპზე და არ გავა ბევრი დრო მანამდე სანამ გავხდით სილამაზის სალონებს, მაგრამ დავიმახსოვროთ რომ ეს არის ისევე როგორც შოპინგ მოლები, ისევე როგორც სხვა კაფეები, რესტორნები, ისეთი ობიექტები, სადაც მეტია მაინც რისკი, სადაც მეტია ადამიანებს შორის კონტაქტი და ამიტომ კიდევ ცოტა დრო გვინდა იმისთვის რომ ყველა შევამოწმოთ, ნახოთ მათი მზადყოფნა და თქვენც, მეც მთელი საქართველო ვინც მიმართავს სილამაზის სალონებს მეტად იყოს დაცული. კარგია და მე კონტაქტი მაქვს სულ სილამაზის სალონებთან, რომ ისინი ძალიან პასუხისმგებლიანად ემზადებიან ამისთვის, მაგრამ რაღაც გარკვეული დრო უნდა თუნდაც იმისთვის, რომ ეს დაშორიშორება მოახერხონ შიგნით, შეიძინონ პირადი დაცვის საშუალებები და ალბათ სულ რამოდენიმე ხანი გავა და შევძლებთ უკვე სილამაზის სალონების სტუმრობას. ქალბატონო ნათია, იმედი მაქვს ამისი, როგორც სხვები გადმოვწიეთ, აქაც იქნება ამის. ქალბატონო ნათია, ანტიკრიზისულ გეგმაზე და იქ არის ერთგვარად ვირუსი აღმავლო ფაზაში, მათ შორის ალბათ ივლისში სავარაუდოდ ბევრი იქნება დაინფიცირებული, როგორ მოხდება მათი შემოსავალი? ტურისტული კორიდორების შექმნა არის უსაფრთხო კორიდორების შექმნა. ეს თვითონ ამ ტურისტული კორიდორების სახელწოდებაში ჩანს, რომ ეს კორიდორი უნდა იყოს უსაფრთხო. შესაბამისად, ნებისმიერი ჩვენი რეგიონის ქვეყანასთან, როდესაც შედგება და ნებისმიერი სხვა ქვეყანასთან შეთანხმება ტურისტულ უსაფრთხო კორიდორზე, ჩვენ გვექნება ყველა გარანტია იმისა, რომ ეს უსაფრთხოება დაცულია როგორც ვიზიტორებისთვის, ასევე დამხვედრი ქვეყნისთვის. ამ წუთში რუსეთთან მოლაპარაკება არ მიმდინარეობს, მაგრამ როგორც ადრე რუსეთიდან წამოსული ტურისტები იყო მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი ვიზიტორების, დღესაც ჩვენი ქვეყანა ყველა უსაფრთხოების ზომის დაცვით მზად არის, მათ შორის რუსი ტურისტებიც მიიღოს და ანტიკრიზისული მადლობა ქალბატონო როდესაც ამბობთ პირველი გათვლა არის რეგიონზე. თუ გადავხედავთ რეგიონში არსებულ სიტუაციას, საკმაოდ რთული არის ვითარება იგივე რუსეთში, სომხეთში, აზერბაიჯანშიც მათ შორის. მაშინ ვისზე ვაკეთებთ გათვლას, ეს უსაფრთხო ტურისტული კორიდორი, ვისი არის გათვლილი, მაშინ თუ გავითვალისწინებთ იმას, რა ხდება რეგიონში, ქვეყნებში კორონავირუსთან დაკავშირებით და პლუს პრემიერმა ჩამოთვალა ის ადგილები, რომელიც სავარაუდოდ გახდება ტურისტული ლოკაციები, ნაკრძალები, საირმე, წყალტუბო, აბასთუმანი, ასე შემდეგ. ეს ლოკაციები, ამის გარდა უბრალოდ თუ არის კიდე მოაზრებული დამატებითი ლოკაციები, რომელიც იქნება თუნდაც შიდა ტურიზმისთვის, ან თუნდაც საზღვარგარეთ შემოსული ტურისტების აქტუალური. მადლობა. მოგესალმებით, მადლობა კითხვისთვის. დავიწყოთ ზოგადად იმ სტრატეგიული ქვეყნებიდან, რადგან თქვენი კითხვა შეეხებოდა პარტნიორ ქვეყნების ჩამონათვალს. მნიშვნელოვანია იმაზე ვისაუბროთ, რომ მიმდინარე პერიოდი არის ბოლომდე მოსამზადებელი მოლაპარაკებლის პერიოდი, ისევე როგორც ავიაკომპანიებთან, ასევე პარტნიორ ქვეყნებთან. შესაბამისად, აქ უკლებლივ ყველა იმ ქვეყანასთან მიმდინარეობს მოლაპარაკება, რომელიც ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიისთვის ტრადიციულად იყო ღირებული.
ან შესაძლებელია დღეს გქონდეს ახალი შესაძლებლობა, რომ მოვიზიდოთ ჩვენ ქვეყანაში კიდევ უფრო მეტად მხარჯველ უნარიანი ტურისტი. აქედან გამომდინარე, მე ალბათ არ გამოვყოფდი იმ ქვეყნების ჩამონათვალს და არ მივცემდი რომელიმე მათგანს პრიორიტეტს, რაც მინისტრმა ახსენა, უბრალოდ ეს ეხებოდა სახმელეთო ნაწილს და ბუნებრივია, რომ ჩვენი მეზობელი ქვეყნები არიან ის ქვეყნები, რომლებიც სახმელეთო შეზღუდვის გაუქმების შემდგომ იქნებიან პირველი ქვეყნები, რომლებიც დაიწყებენ ქვეყანაში მოგზაურობას, თუმცა როგორც უკვე ნახეთ, კალენდარული თანმიმდევრობა 15 ივნისი არის შიდა ტურიზმის გახსნის თარიღი, ხოლო 1 ივლისი არის საერთაშორისო მოგზაურობის, რაც ასევე გულისხმობს არა თანმიმდევრობას, არამედ ერთდროულად საჰაერო, ისევე როგორც სახმელეთო გზით შემოსულ ტურისტებს. ჩვენ მუდმივად ვსაუბრობთ კერძო სექტორთან, რა თქმა უნდა, გამოყოფილია და გამოკვეთილია ისეთი ქვეყნები, რომელსაც ჩვენი ქვეყნის ცნობადობა მაღალი იყო, თუმცა ჩვენ მუდმივად ვმუშაობდით ცნობადობის გაზრდაზე, შეიძლება კონკრეტიკაში წასვლა, თუმცა მანამ სანამ ორ ქვეყანას შორის არ დამთავრდება მოლაპარაკება, ბუნებრივია, არ გავასწროთ მოვლენებს. აი კონკრეტული ნაბიჯები რომ მოგვიყვეთ. ხუთმეტში იწყება შიდა ტურიზმი და არის ლოკაციები, სადაც ქვეყნის შიგნით მოქალაქეებისთვის უსაფრთხოა დასაწყისი. ორ ნაწილად გავყოთ ის უსაფრთხო ზონები, ეგრეთ წოდებული მწვანე ზონები, რომელიც პრემიერ-მინისტრმაც განაცხადა, ეს არის ცალკე მდგომი პროექტი. პირველ რიგში შიდა ტურიზმზე, შიდა ტურიზმის გახსნა შეეხება სრულიად საქართველოს, აქ უბრალოდ მნიშვნელოვანია ანტიკრიზისული გეგმის წარდგენისას იყო ძალიან მკაფიო ჩამოთვლილი ის კრიტერიუმები, რომლებსაც უნდა აკმაყოფილებდეს სასტუმრო ობიექტი, კვების ობიექტი, ისევე როგორც თუნდაც გიდები, ასევე ტურისტული კომპანიები, იმისთვის რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები უმთავრესად იყვნენ დაცულები. შესაბამისად, ყველა ის კურორტი, ყველა ის სასტუმრო თუ სარესტორნო სერვისის მომწოდებელი, რომელიც დანერგავს საერთაშორისო დაწესებულ ნორმებს, რის დანერგვაში ჩვენ ხელს შეუწყობთ, როგორც ტურიზმის ადმინისტრაცია და საქართველოს მთავრობა, იქნება ტურისტულად აქტიური. რაც შეეხება მეორე პროექტს, რომელიც არის ეგრეთ წოდებული მწვანე ზონები, დაცული ზონები, ეს შეიძლება იყოს მრავალ კუთხით განხილული, უბრალოდ აქ კონცეფტი არის ერთი, რომ შემოვიტანოთ კიდევ უფრო მეტად დამატებითი აქცენტირება ეგრეთ წოდებულ COVID free ზონებზე, რომლის გამოცდილებაც საბედნიეროდ უკვე ჩვენ ძალიან ბევრ სასტუმროს აქვს, რომელიც აგერ უკვე 2 თვეა ჩართულია საკარანტინო პროექტების ფორმატით და დღეს ჩვენ ძალიან ამაყები ვართ, რომ ტურიზმის ინდუსტრია იყო პირველ ზოლზე მებრძოლი COVID-19-ის წინააღმდეგ და ზუსტადაც რომ ტურიზმის ინდუსტრიის სხვადასხვა მოთამაშემ, სატრანსპორტო, კვების თუ განთავსების ობიექტმა 19,000-მდე ადამიანს უმასპინძლა იმ სერვისით, რომელზეც დღეს ახლა სხვა ქვეყნები მუშაობენ, რომ გაიწეროს და ჩვენ ამაყები ვართ, რა თქმა უნდა, რომ 2 თვე არა თუ გაწერილი, არამედ დანერგილი გვაქვს სერვისში და ზუსტად ეს არის ის კონკურენტუნარიანი უპირატესობა, რის გამოყენებასაც ვაპირებთ თამამად საერთაშორისო არეალზე, იმიტომ რომ ჩვენ უკვე საბედნიეროდ გვაქვს არაერთი პოზიტიური ქალბატონ მარიამ, კონკურენტული უპირატესობა ახსენეთ და საინტერესოა, რა კონკრეტული ნაბიჯები, მიკროფონი მიჭირავს თუ შეიძლება, კონკურენტული უპირატესობა ახსენეთ. საინტერესოა, კონკრეტულად რა ნაბიჯების გადადგმას აპირებთ საქართველოს პოზიციონირებისთვის, როგორც ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანა. აი, კონკრეტულად რომ გითხრათ. კონკრეტული გეგმა გვაქვს და ძალიან კონკრეტულად გეტყვით. პირველი არის ის, რომ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ იმ გამოცდილებაზე, რომელიც შევთანხმდეთ, რომ არის უნიკალური საქართველოს შემთხვევაში, რომ ინდუსტრია, რომელიც არის ტურიზმის, ბოლომდე იყო ჩართული და ზუსტად იცის ის გაიდლაინები და ის მაქსიმალური კონტროლის მექანიზმები, რაც დასანერგია მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რაც შეეხება კვებას, განთავსებას, დაალაგებას, ტრანსპორტირებას და ასე შემდეგ. მომავალი ტურისტი იქნება განსაკუთრებით აქცენტირებული ამ უსაფრთხოების ნორმებზე, შესაბამისად ვთანხმდებით, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ღირებული კონკურენტუნარიანი პოზიცია ტურიზმის ნაწილში, მეორე რაც ასევე გვაჩქარებს ვადებში და ამიტომაც ჩვენ მზად ვიქნებით 15 ივნისიდან და 1 ივლისიდან. მეორე კონკურენტუნარიანი ჩვენი პოზიცია არის ის, რომ საქართველოს უკვე აქვს საერთაშორისო აღიარებული ძალიან წარმატებული ვირუსთან წინააღმდეგ ბრძოლის პროექტი, რომელიც ასევე ჩვენ ყველა ერთად ვკითხულობთ საერთაშორისო მედიაში ამის აღიარებას, რომელიც რა თქმა უნდა რო ეხმარება ტურიზმის ინდუსტრიას. მესამე მიმართულება არის ის მუნიციპალური ცნობიერება, რომელიც ხოთაშორის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ვუბრუნდები კარანტინის პროექტს, რადგან გაშლილობა განთავსების ობიექტების ძალიან ფართოა, ფაქტობრივად მოცული გვაქვს მთელი საქართველო და რა თქმა უნდა ლოკაციურად ის სასტუმროები, რომლებიც უფრო მეტად
გროვდებოდნენ კონკრეტულ კურორტებში, ეს უკვე განაპირობებდა, რომ კონკრეტული ტერიტორია უფრო მეტად ტურისტულად აქტიური იყო, შესაბამისად, ჩვენც როგორც მართველ ორგანოს და უწყებას ადგილზე მერიებს, გუბერნიებს უკვე აქვთ უმაღლესი ცნობიერება ამ პროექტის და ზოგადად ეს ინფორმაცია სხვებს იმ ადამიანებს ჩვენ ზოგადად როგორც მოგეხსენებათ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, ეკონომიკის სამინისტრო წლებია ანხორციელებს მარკეტინგულ კამპანიებს, საკომუნიკაციო მიმართულებებს, შესაბამისად არხები უცვლელია, მოდიფიცირებულია, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით როგორ მივწვდეთ იმ საერთაშორისო მოგზაურებს, რომლებიც წლების განმავლობაში მოგზაურობდნენ და აღმავალი იყო ეს ტრენდი, შესაბამისად მოხდება იგივე პრინციპით, ყველა ის პლატფორმა, არხი, რომელიც კითხვადია, რომელიც ტენდენციურია და რაც მთავარია, რომელიც პირდაპირ პასუხობს ჩვენი პოტენციური ტურისტის ინტერესს იქნება გამოხატული და გამოყენებული. ახალი სარეკლამო სტრატეგია, მოდი ესე ვთქვათ, იმ პერიოდამდე, მანამ სანამ აქტუალური იქნება უსაფრთხოების ნაწილი, ნამდვილად იქნება საქართველოს როგორც უსაფრთხო დანიშნულების მიმართულება. უსაფრთხოება იქნება ერთ-ერთი მთავარი, თუმცა კიდევ ერთ დავამატებდი უსაფრთხოება და ისევე როგორც რომ საქართველოს არის ერთ-ერთი პირველი ქვეყანა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რომელმაც თქვა, რომ ხსნის ტურისტულ ინდუსტრიას ძალიან მოკლე პერიოდში. ხალხო მარიამ, ბატონმა გახარიამ თქვა დღეს ბრიფინგზე, რომ საკარანტინო ზონებში აღარ მოხდება ტურისტების გადაყვანა. ეს რომ განგვიმარტოთ ადგილზე, თუნდაც აეროპორტებში რომ შემოვლენ ტურისტები, როგორ იქნება შემოწმება, რა სახის შემოწმება ჩაუტარდება გვესმის შიგნით უკვე, მაგრამ აი უშუალოდ შემოსვლამდე როგორ მოხდება მათი გაკონტროლება ეს რომ. მნიშვნელოვანი შეკითხვა, რადგან ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლი მოსამზადებელი პერიოდის და შემდგომ განსახორციელებელი პროექტის. პრემიერ-მინისტრმა ასევე დღეს განაცხადა, რომ მან უკვე გასცა დავალება ჯანდაცვის სამინისტროზე, რომელიც ამზადებს პროექტს, თუ როგორ უნდა მოხდეს მაქსიმალურად შევიწროებული ვადებით და უკვე დავალება არის, რომ 1 საათის ფარგლებში მოხდეს სრული შემოწმება საქართველოში შემოსული მოგზაურების თუ ვიზიტორების. ბუნებრივია მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ, რომ საქართველოს არასდროს ჩამორჩენილა საერთაშორისო სტანდარტებს და პირიქით ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, რომელიც შეიმუშავებს ისეთ გაიდლაინებს ყველა სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე, ეს იქნება საერთაშორისო აეროპორტები თუ სახმელეთო სასაზღვრო გამშვები პუნქტები, რომლებიც იქნება საერთაშორისოდ აღიარებული. ეს გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ უკვე წინ ვართ უსაფრთხო დერეფნების მოლაპარაკებაში, ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია გასული პერიოდის განმავლობაში აღნიშნავს საქართველოს ძალიან წარმატებულ ისტორიას და აქედან გამომდინარე ფაქტია ერთი, რომ ჩვენი არსებული გეგმა ბოლომდე დააზღვევს რაც ძალიან მნიშვნელოვანი თემას, რომ ტურიზმის ინდუსტრია არ გახდეს უნებლიე ვირუსის იმპორტიორი. ამ დროისთვის ეს ჯერ არ ვიცით, ერთ საათში როგორ მოხდება ამ ყოველთვის. ბუნებრივია არის კონკრეტული მიმართულებები, ტექნიკური მხარეები, ჯანდაცვის მხარეები და რა თქმა უნდა, როგორც კი ეს იქნება უკვე შეთანხმებული საერთაშორისო გაიდლაინებთან მიმართებაში, ბუნებრივია ეს იქნება გამჭვირვალე პროცესი და ყველას იქნება ამაზე ცდომა. მოგესალმებით, კაპიტანო მარიამ, მე მინდა გითხოთ კონკრეტულად აჭარის რეგიონთან დაკავშირებით, განსაკუთრებით მაშინ, როცა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი ტურისტული ადგილი მთელი ქვეყნის მიმართულებით, ზღვის სეზონთან დაკავშირებითაც ასევე თუ გაქვთ გარკვეულად შემუშავებული სტრატეგია, როგორ უნდა მოხდეს უსაფრთხოების ნორმების დაცვა და ასევე თქვენ ისაუბრეთ სპეციალურ სივრცეებზე ტურისტებისთვის, აჭარის მიმართულებით თუ არის მუშაობა დაწყებული და ასევე მინდა გკითხოთ თანხაზე, თუ არის დამატებით ამ მიმართულებით თანხებიც გამოყოფილი. მადლობა. დიდი მადლობა. აჭარა ყოველთვის იყო ჩვენთვის ერთ-ერთი ძალიან ღირებული ტურისტული მიმართულება. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ტურისტულ ლოკაციას ვუდგებით ერთმნიშვნელოვნად ყურადღებით. შესაძლებელია ცალსახად, რომ აჭარა იყოს ერთ-ერთი იმ ოპციებს შორის, რომელიც იქნება დამატებით მწვანე ზონად დაპოზიციონირებული. მე ასევე გამოვყოფდი ძალიან ღირებულ გამოცდილებას, რომელიც აჭარაში არსებულმა სასტუმროებმა უკვე დანერგეს კარანტინების პროექტით, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის სასტუმროები გვაქვს ათვისებული ამ პროექტის ფარგლებში. მიმდინარეობს ყველასთან მუშაობა, ჩვენ ასევე მჭიდრო თანამშრომლობთ ბუნებრივია აჭარაში მყოფ კერძო სექტორთან და საბოლოო ჯამში ჩვენ თავარი მესიჯი გვაქვს ის, რომ 15 ივნისიდან ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ისევე როგორც აჭარაში, ასევე სხვა ტურისტულად აქტიურ რეგიონებში იმოგზაურებენ და 1 ივლისიდან საერთაშორისო მოგზაურებს საჰაერო სივრცით, ისევე როგორც სახმელეთო სივრცით, ექნებათ საშუალება მათთვის სასურველ კურორტებზე იმოგზაურონ. გაიდლაინებს რაც შეეხება ის იქნება ყველა კურორტისთვის ფაქტობრივად მსგავსი, ოღონდ ჩავშლი კერძო სექტორის მიმართულებით, როგორც მოგეხსენებათ, ცალკე გაკეთება გაიდლაინების არესტორნო ბიზნესისთვის, ტურისტული კომპანიებისთვის, გიდებისთვის, განთავსების ობიექტებისთვის,
შესაძლებელია იყოს მკაცრი ზომები, თუმცა ეს სიმკაცრე ყველას გადაგვაზღვევს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს, ისევე როგორც მოგზაურებსაც. ინფრასტრუქტურის ნაწილში ბუნებრივია, ისევე როგორც ზაფხულის, ასევე ზამთრის კურორტებზე ვიწყებთ მუშაობას, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვნად იდენტური ღირებულების მატარებელია და შესაბამისად თქვენ ყველა ერთად ნახავთ იმ სიახლეებს, საჰაერო მიმოსვლის აღდგენის შემდეგ მგზავრებისთვის დამატებითი უსაფრთხოების ზომები ხომ არ იქნება მიღებული? შემოღებული. კითხვას დავაზუსტებ. საჰაერო მიმოსვლის აღდგენის შემდეგ მგზავრებისთვის დამატებითი უსაფრთხოების ზომები ხომ არ იქნება შემოღებული? ბუნებრივია. არიან ავიაკომპანიები, რომლებმაც უკვე გაატარეს დაანონსეს ის დამატებითი უსაფრთხოების ნორმები, რომელსაც თავად როგორც კერძო ორგანიზაციები დანერგავენ, რომელიც ხელს შეუწყობს უსაფრთხო მოგზაურობის განვითარებას. მეორეა ის, რაც ჩაატარებენ თვითონ ქვეყნები აეროპორტების ტერიტორიებზე. ჩვენი ამბიცია, რა თქმა უნდა, ტრადიციულად ძალიან ძლიერია, რადგან ჩვენი გეგმა არის მოსამზადებელ პერიოდში, რომ თბილისის, ქუთაისის, ისევე როგორც ბათუმის აეროპორტები სრულად იყოს აღჭურვილი იმ საერთაშორისო სტანდარტებით, რომელიც იქნება დაწესებული აიატას, ისევე როგორც იკაოს, ასევე ევროკომისიის გაიდლაინებით და შესაბამისად რამდენიმე ფილტრის არსებობით ზუსტად მივალთ იმ მნიშვნელოვან ღირებულებამდე, რაც ნიშნავს იმას, რომ ტურიზმი ისევ იქნება უსაფრთხო ინდუსტრია. სასტუმროებს აშენებენ და მსხვილი სასტუმროები არიან და ამ დროისთვის შეჩერებული აქვთ მუშაობა. რას შესთავაზებთ მას? მაგათ მიმართაც განიხილება თუ არა რაიმე სახის შეღავათები? ტურიზმის ინდუსტრიის მესამე ფაზა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან მოხდა უშუალოდ ყველა მოთამაშეზე მორგებული დახმარების პაკეტის განხორციელება. მნიშვნელოვანია პირველ რიგში დავეხმაროთ ინდუსტრიას, რომელსაც აქვს უკვე არსებული ინფრასტრუქტურა, ყავს დასაქმებული ადამიანები და მათ ჭირდებათ ფინანსური რესურსი, ან შესაბამის საშუალო პირობები, რომ განაგრძონ ადამიანების დასაქმება. მნიშვნელოვანია, რომ ყველა ის პროექტი, რომელიც იყო დაგეგმილი და გრძელდება ტურიზმის ინდუსტრიაში, ასევე ხელი შეუწყოთ ჩვენ ღია ვართ ბიზნესთან ურთიერთობაში და ბუნებრივია რომ ყველა მიმართულებით ხდება მუშაობა. მადლობა. მოისმინეთ ფარობის ადმინისტრაციაში გაკეთებული განცხადებები, შეფასდა ტურიზმის გახსნის ანტიკრიზისული გეგმა და გაკეთდა დამატებითი განმარტებები. მე კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ 15 ივნისიდან იხსნება შიდა ტურიზმი, 1 ივლისიდან კი ქვეყანა უცხოელი ტურისტების მიღებას შეძლებს. ტურიზმის გახსნის ანტიკრიზისული გეგმა ითვალისწინებს ტურიზმის სექტორში მოქმედი ყველა ბიზნესისთვის საგადასახადო შეღავათებს და ასევე დახმარების სხვადასხვა პროგრამებს და ფინანსურ მექანიზმებს. მესამე ეტაპისთვის 200 მილიონი ლარია გამოყოფილი. ეს იყო მოკლედ შეჯამება იმ ანტიკრიზისული გეგმისა, რომელიც ტურიზმის გახსნასთან დაკავშირებით დღეს წარმოადგენს და დამატებითი განცხადებები და განმარტებები ცოტა ხნის წინ გაკეთდა მთავრობის ადმინისტრაციაში. მოამბე ამით დასრულებულია. მე გემშვიდობებით დღის სიახლეებს თვალი ადევნეთ ერთი ტივიჩის. თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ სიმართლე. მხოლოდ ნამდვილი